BMG მშვიდობის 28 დეკემბრის დილად საქმიანია და 2018 წლის ბოლო სამუშაო დღეს BMG-ს გუნდთან ერთად ვიწყებთ საქმიან დილას, მაშასე ცვლილებები არასდროს არის ცუდი. ასე ეხმიანება საქართველოს პრემიერ-მინისტრი მედიის კითხვას მოსალოდნელი საკადრო ცვლილებების შესახებ ცენტრალურ მთავრობაში. საკადრო ცვლილებები მთავრობაში არა, მაგრამ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში საახალწლოდ შედგა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე და მისი პირველი მოადგილე რიგით პარლამენტარობას დასჯერდნენ. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის არსებული ფორმით ყველა ბიზნეს სუბიექტზე გავრცელებას საქართველოს ბიზნეს ასოციაცია საგანგაშოდ მიიჩნევს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი მისი სადაზღვევო კომპანიის მიერ ორი მსხვილი კორპორაციული კონტრაქტის მოგებაზე აცხადებს პოლიციას და ჯარს. იმედიელი დააწყობს. დაბალბიუჯეტური ავიაკომპანია რეინეირი კვლავ დაინტერესებულია საქართველოს ბაზარზე შემოსვლით, თუმცა გარკვეული პირობებით. ასე პასუხობს კომპანიის უფროსი აღმასრულებელი ოფიცერი Forbes-ის კითხვებს. ქართული Forbes-ი კი მორიგ რეიტინგს აქვეყნებს, ამჯერად ყველაზე წაკიდვად სტატიებს აქვეყნებს 2018 წელს. სულ მალე რამდენიმე წუთში ამას ყველაფერს მოისმენთ ჩემს პროლოგში. ბიძინა ინავნიშვილის ფონდ ქართუს მიერ აშენებული საკონცერტო დარბაზი ბლექსი არენა 2017 წელს 6 მილიონ ნახევრიანი ზარალით ასრულებს. მშვიდობის ყველას, ახალი წელი დგება და 2018 წელს ჩვენი ბოლო ეთერია დილით და რამდენიმე შედარებით ღიმილიანი ამბავიც მინდა გაგიზიაროთ. თუმცა ამას ყოველ დილით ვცდილობდი და იმედია გამომდიოდა. უკბილო ხუმრობის სახით მაინც. მოკლედ დღესასწაულების დადგომასთან ერთად ალკოჰოლისკენ მიძალება მატულობს და ესეთი ამბავიც მოხდა რამდენიმე დღის წინ ჩვეულებრივი ირლანდიული კარტოფილის ფოტო სურათი. ახალგაზრდა ბიზნესმენმა არც მეტი არც ნაკლები 750,000 ევროთ შეიძინა. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩემი ნამუშევარი პირდაპირ ჩემიო კედლიდან იყიდეს, განაცხადა ფოტოგრაფმა კევინ ებუშმა The Sunday Times-თან ინტერვიუში. ბიზნესმენის ვინაობა უცნობია, თუმცა როგორც სავარაუდოდ გამოფხიზლებული წინაღამის საქციელს აუცილებლად ინანებდა. ჩვენ ორი ჭიქა დავლიეთ და მან მითხრა, მე ნამდვილად მომწონს ეს სურათი. შემდეგ კიდე ორი ჭიქა დავლიეთ და მან თქვა, მე ეს სურათი უნდა მქონდეს, მე ასე მსურს. ამას ყვება ფოტოგრაფი და სურათი, რომელიც ებოშმა 2010 წელს შექმნა, აი ამ უცნობმა ბიზნესმენმა არც მეტი არც ნაკლები 750,000 ევროთ შეიძინა. ასე რომ ეს ცნობილი Mr. Potatoes ფოტო ცოტა მაინც ისე მივიღოთ ამ პერიოდში, რაიმე არ შემოგვეყიდოს, ისე რასაც მეც შეიძენთ, მხოლოდ გამიხარდება ბარაკა ქონოდეთ და მაგის შესაძლებლობა. იმედია მე თან არ ინანებთ. მოდი აქვე ცოტა დავსერიოზულდეთ და 2018 წლის ყველაზე ძვირადღირებული ნახატების რეიტინგს შემოგთავაზებთ. ერთ-ერთ ვერსიას მაინც არც სინეტზე დაყრდნობით, რომელიც სხვათა შორის ჩვენებურმა 12.com-მა გამოაქვეყნა. მოდი გადავხედოთ და დავტკბეთ ნამუშევრებით და ფასებით, ყველას კიდევ ერთხელ ბარაკას და ამ ნახატების შეძენის ყველანაირ შესაძლებლობას გისურვებთ 2019 წელს. ყველაზე
ძვირადღირებული ნახატების რეიტინგში 2018 წელს ამადეო მოდელიანი სტილო ლიდერობს 157 მილიონ 159,000 დოლარად, რომელიც ნიუ-იორკის სოტბის აუქციონზე გასხვისდა. მას პაბლო პიკასოს ნამუშევარი მოჰყვება 115 მილიონ დოლარად. 1929 წელს შესრულებული ედვარდ ჰოპერის ნამუშევარი კრისტის ნიუ-იორკის აუქციონზე 91 მილიონ 875,000 დოლარად გაიყიდა. 2018 წელს 1972 წელს დევიდ ჰოკინის მიერ დახატული არტისტის პორტრეტი 90 მილიონ 312,500 დოლარად გაიყიდა. 85 მილიონ 812,500 დოლარი დაუჯდა 1916 წელს დახატული მალევიჩის ნახატი მის ახალ მფლობელს. მონეს 1914-17 წლებში შესრულებული ნახატი 84 მილიონ 687,500 დოლარად გაიყიდა ნიუ-იორკის კრისტის აუქციონზე. 80 მილიონ 750,000 დოლარად გასხვისდა ჰენრი მატისის ნამუშევარი. ნენსი კონარდის პორტრეტი 71 მილიონ 187,500 დოლარად იყიდეს. ვილემ დე კონიგის ნამუშევარი 68 მილიონ 917,504 დოლარად. პიკასოს კიდევ ერთი ნახატი, რომელიც 1927 წლით თარიღდება 69 მილიონ 425,900 დოლარად შეიძინეს. სოტბის ჰონკონგის აუქციონზე ზაო უიკის ნამუშევარი 65 მილიონ 197,304 დოლარად იყიდეს. ამავე აუქციონზე სუჰის ნახატი 59 მილიონ 253,580 დოლარად გასხვისდა. პაბლო პიკასოს ლა დორმეუსი 57 მილიონ 864,252 დოლარად დაფასდა. ჯექსონ პოლოკის 1950 წელს შესრულებული ტილო 55 მილიონ 427,500 დოლარად გაიყიდა. კრისტის ნიუ-იორკის აუქციონზე ფრენსის ბეკონის ნამუშევარი 49 მილიონ 812,500 დოლარად იყიდეს. ჟან მიშელის ნახატში 45 მილიონ 315,000 დოლარი გადაიხადეს. პანტიან შოუს მიერ შესრულებულ ნამუშევარში მისმა მფლობელმა 41 მილიონ 391,324 დოლარი გაიღო. ვინსენტ ვან გოგის კიდევ ერთი ნახატი, რომელიც 1889 წლით თარიღდება 39 მილიონ 687,500 დოლარად გასხვისდა. ენდი ვარჰოლის ნამუშევარი კრისტის ნიუ-იორკის აუქციონზე, რომელიც 1963 წელს არის შესრულებული, 27 მილიონად დაფასდა. პაბლო პიკასოს ლერეპოსი 1922 წელს შესრულებული ნახატი 14 მაისს 36 მილიონ 920,500 დოლარად გაიყიდა. ისეთ უგახსოვთ 4 შაბათს ბუკასთან, ჟაზასთან და ანასთან ერთად მსოფლიო როგორც ასეთი სპარგლებში დონალდ ტრამპის მორიგო უკბილო ხუმრობა და გრინჩობა გავიხსენეთ, სადაც 7 წლის გოგონას ურჩევს, რომ არ დაიჯეროს სანტას არსებობა. 7 წლის გოგოს კოლმან ლოიდს, რომელიც სამხრეთ კაროლინაში ცხოვრობს, პრეზიდენტი ტრამპთან საუბრის შემდეგ სანტას არსებობის მაინც ჯერა. მედიასთან საუბარში მან პირდაპირ თქვა, რომ ნაძვის ხესთან სანტასთვის რძე და ნამცხრები დატოვა. ხოლო დილით საჩუქარი დახვდა თოჯინა, რომლის შესაფუძზეც მისი სახელი ეწერა. სანტა ნამდვილია, ამბობს კოლმანი. სხვათა კოლმანი არ არის ერთადერთი, რომელსაც სასწაულების ჯერა და სანტასი. ის მეზობლად სამხრეთისკენ მექსიკაში მცხოვრებ არაჩვეულებრივ გოგონაზე საოცარი ისტორია მოამზადა TV პირველი საერთაშორისო ამბებმა და მისმა შეფმა გიორგი დარჯანიამ და მინდა ერთად ნახოთ. 8 წლის მექსიკელი გოგონა, რომელსაც დაიამი ქვია, საშობაო თოჯინების სახლზე ოცნებობდა, თუმცა გოგონას მშობლებს საჩუქრისთვის ფული არ ჰქონდათ, რის გამოც გოგონამ გადაწყვიტა თავისი სურვილი ფურცელზე დაეწერა. საჰაერო ბუშტისთვის გამოება და იმ იმედით, რომ წერილი სანტას მიუვიდოდა, ცაში გაეშვა. ბუშტმა საზღვარს გადაუფრინა და შეერთებულ შტატებში პატარა სასაზღვრო ქალაქ პატაგონიის მცხოვრებ რენდი ჰეისთან ჩაფრინდა, თუმცა აქ პრობლემა წარმოიქმნა. დაიამის წერილში არც მისამართი ჰქონდა მითითებული და არც ტელეფონის ნომერი. მას წერილში მხოლოდ საკუთარი სახელი ეწერა. რენდი ჰეისმა ჩათვალა, რომ რადგან წერილი ესპანურ ენაზე იყო დაწერილი, ის საზღვრის მოპირდაპირე მხარეს მდებარე მექსიკური ქალაქიდან ნოგალესიდან იყო გამოგზავნილი და გადაწყვიტა გოგონას მოსაძებნად ადგილობრივი რადიო სადგურისთვის მიემართა.
წამყვანებმა მსმენელებს ეს ისტორია უამბეს და უკვე 1 საათის შემდეგ გოგონას მშობლებთან კავშირზე იყვნენ. რენდი ჰეისმა და მისმა ცოლმა საჩუქრები იყიდეს და გადაწყვიტეს მექსიკაში პირადად ჩასულიყვნენ. შეხვედრისაც სოლქმარმა გოგონას უთხრა, რომ ისინი სანტას თანაშემწეები იყვნენ. ჩვენი ქვეყნები კედლით და მავთულ ხლართებით არის გაყოფილი, მაგრამ არ არსებობს ბარიერი, რაც ბავშვს ჯადოსნური სამყაროს არსებობის რწმენას შეურყევს. გაირკვა კიდევ ერთი დეტალიც, თავად ჰეისების ერთადერთი შვილი 9 წლის წინ გარდაიცვალა. დაუბრუნდეთ საქართველოს ამბებს, ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე ამბებს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის უფროსი გიორგი ჩოგოვაძე საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელის თანამდებობაზე დაინიშნა, რაც შეეხება მის შემცვლელს ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოსტზე. BMG-ის ინფორმაციით ამ დროისთვის 2 კანდიდატურა განიხილება. მათ შორის ერთ-ერთი თავა ჟან ფრედერიკ პოლსენია, რომელიც როგორც საერთაშორისო საკითხებში, ასევე სამინისტროს სხვა პროექტებთან მიმართებაში მრჩევლის სტატუსით არის. საქართველოს ეკონომიკისა და გარადი განვითარების მინისტრის უფროსი მრჩევლის სტატუსი უკავია. პოლსენი დიმიტრი ქუმსიშვილის და გიორგი გახარიას მრჩეველიც იყო, უფრო მეტიც ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელად პოლსენის დანიშვნის შესახებ ინფორმაცია ჯერ კიდევ 2017 წელს ზაფხულში ვრცელდებოდა, როცა ჟან ფრედერიკი ბიზნესმენი იყო. იმ დროინდელმა მინისტრმა გახარიამ საკადროცლება ბოლომდე ვერ მიიყვანა და გიორგი ჩოგოვაძემ პოსტი შეინარჩუნა. BMG-ის ინფორმაციით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოსტზე ასევე განიხილება მარიამ ქრივიშვილის კანდიდატურაც. მარიამი კომპანია Voyager-ის დირექტორია, რომელიც საქართველოში 5 ავიაკომპანიის გენერალური დისტრიბუტორია. წინა მთავრობის პერიოდში ქრივიშვილს ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილის პოსტი ეკავა. ინფორმაციის გადამოწმების მიზნით BMG-მ მარიამ ქრივიშვილთანაც და ჟან ფრედერიკ პოლსონთანაც მოახერხა დაკავშირება. ამ უკანასკნელმა გადამისამართა ცხადია სამინისტროს პრესამსახურში, სადაც აღნიშნული ვერსია არ დაადასტურეს. მარიამ ქრივიშვილსაც ვეკონტაქტეთ, მაგრამ ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თანამდებობა მის დანიშნულზე შესაძლო განხილვები არც მარიამმა დაადასტურა. მოკლედ კანონის თანახმად კი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი კონკურსის წესით შეირჩევა. გიორგი ჩოგოვაძეს მადლობა გაწეული სამსახურისთვის, სხვათა შორის მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის შეფმა ზურა პოლოლიკაშვილმაც გადაუხადა. წარმატებები უსურვა მომავალ საქმიანობაში. მე ერთს დავამატებ ჩემი მხრიდან, რომ მეტი ჩოგო ჩვენ ქვეყანას, არა მხოლოდ მთავრობას, მთელ ჩვენს ქვეყანას. სხვათა შორის ინგლისურენოვან Forbes-ში მარიამ ზურაბაშვილის ძალიან საინტერესო ინტერვიუ, სადაც აიკითხავს, რას ფიქრობს საქართველოში შემოსვლაზე ცნობილი ირლანდიული ლოუკოსტერი რეინეერი და მისი მთავარი აღმასრულებელი ოფიცერი. ის ადასტურებს, რომ რეინერი კვლავ დაინტერესებულია საქართველოს ბაზარზე შემოსვლით, თუმცა გარკვეული პირობებით, ესე პასუხობს იგი Forbes-ის კითხვებს, თუ რა გეგმები აქვს კომპანიას საქართველოსთან დაკავშირებით. სწორედ მისი განცხადებით, ავიაკომპანიას საქართველოსთან ფრენების განსახორციელებლად გარკვეული წახალისების მექანიზმებს ელოდება, თუმცა მისი თქმით მსგავსი ინიციატივა საქართველოს აეროპორტებს ჯერჯერობით არ აქვს. ხო და როდესაც რეინერის ჯგუფი საქართველოში იყო ჩამოსული, აეროპორტები არ იყვნენ მზად, რომ კომპანიისთვის რაიმე წახალისების პაკეტი შეეთავაზებინათ და აეროპორტებს ამ საკითხთან დაკავშირებით ნაბიჯი არ გადაუდგათ, მაგრამ თუ იქნება ახალი შემოთავაზება, ჩვენ დაუყოვნებლივ შემოვალთ საქართველოში. ამას აცხადებს მაიკლ ოლივი. მსოფლიოს ყველაზე დიდი ექსპორტიორების ჩამონათვალი დაიდო. 2017 წელს საქართველოსთან ექსპორტის სახით 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარის ღირებულების პროდუქცია არის გატანილი. ჩვენ ამ ყველაფრიდან გამომდინარე არც თუ სახარბიელო ადგილი გვიკავია. ეს მაჩვენებელი მსოფლიოს ყველაზე დიდი ექსპორტიორის ჩინეთის ექსპორტზე 829 ჯერ არის ნაკლები, არც მეტი არც ნაკლები. ჩვენი ადგილი 125 არის და მსოფლიოს 20 ყველაზე მსხვილ ექსპორტიორ ქვეყანასაც წარმოგიდგენთ ბარემ, ეს გახლავთ ჩინეთი 2 მილიარდ 2 უკაცრავად აღარ მილიარდ 2 ტრილიონ 260 მილიარდი, შეერთებული შტატები ტრილიონ ნახევარი, გერმანია ასევე ტრილიონ 454 მილიარდი, იაპონია ტრილიონს ვერ მიუახლოვდა, მაგრამ 699, შემდეგ ადგილზეა ნიდერლანდები, სამხრეთ კორეა, ჰონკონგი, საფრანგეთი და ათეულს კრავს იტალია, დიდი ბრიტანეთის ტანდემი, რომლებიც წარმოადგენენ უმსხვილეს ექსპორტიორებს.
ამ შემთხვევაში ასევე არც თუ ისე შორს ამ ათეულიდან არის ბელგია, კანადა და მექსიკა. სინგაპური 373 მილიარდით, არაბეთის გაერთიანებული საემიროები, რუსეთი 353 მილიარდით, ესპანეთი 320 მილიარდით, ტაივანი, შვეიცარია და ინდოეთი. აქვე ერთ ჩვენებურ რეიტინგსაც დავურთავ, რომ ამ ქვეყნების მადლი და ექსპორტის ძალა გადმოგვეცხას, გვთავაზობთ Forbes-ის ყველაზე პოპულარული სტატიების ათეულს. რო ამოიქოქენ გუშინ ვამბობდი, აღარ დააგდეს და შეინარჩუნეს ბოლომდე Nexi 10AM პირველობა, ეს ჯერ კიდევ 15 თებერვლის სტატიაა, რომელიც თელ არაგელანტია მოამზადა. აუდიტორული კომპანია Nexi 10AM ჯორჯიას შესახებ 2018 წლის გამარჯვებულია, როგორც გითხარით, 30000-ზე მეტი ნახვა და 3600-ზე მეტი გაზიარება. მეორე ადგილს ყველაზე მსხვილი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ ნინო შუბითიძის მიერ მომზადებული სტატია იკავებს, ნინო გილოსავ. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რეიტინგიდან გამომდინარე, იგი მეორე ადგილზეა 20000-ზე მეტი ნახვით და 3300-ზე მეტი გაზიარებით. მშიერის დაპურება 2 აგვისტოს, ეს არის ჩვენი ბლოგერის და რესტორატორის ლევან ქოქიაშვილის ბლოგი ბათუმის შესახებ, კურორტული ქალაქი გასტროკონცეფციის გარეშე 16000-ზე მეტი ნახვა და 3300 გაზიარება. ევროკავშირში თითქმის 2-ჯერ მეტი პროდუქცია გაგვაქვს ვიდრე რუსეთში. მეოთხე ადგილზე 19 ივლის სტატისტიკური მონაცემები დასტურდება, რომ საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში ევროკავშირის ბაზარი ქართული პროდუქციისთვის გაცილებით სტრატეგიულია ვიდრე რუსული ბაზარი. მამ სტატიას 15000-ზე მეტი ნახვა და 1500-ზე მეტი გაზიარება ჰქონდა და ხუთეულს კრავს ისტორიული ალიანსი. 21 მაისს გამოქვეყნებული სტატია ჯეფ ფოსტერი გვიყვება თუ როგორ ისარგებლებენ არაჩვეულებრივი ალიანს ჯგუფის აპარტამენტების მესაკუთრეები RCI-ის ოქროს გვირგვინის სტატუსით 12000-ზე მეტი ნახვა და 1300-ზე მეტი გაზიარება ჰქონდა ამ თემას. უყურადღებოდ არც აჭარა ჯგუფის სტამბა დარჩა, რომლის სასტუმრო სტამბის გახსნამ 1 მაისს დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია და ცხადია მოხდა ამ რეიტინგში. მოკლედ ყველაფერი დანარჩენისთვის არსებობს ქალბატონებო და ბატონებო Forbes-ი, რომელიც უნდა წაიკითხოთ და აუცილებლად ძალიან ბევრ საინტერესო რეიტინგებს კიდევ ნახავთ და მით უმეტეს გამოსულია უკვე ახალი Forbes-ი არაჩვეულებრივი ყდით და ნახეთ როგორი ამბავია, ესეთი რაღაცა არის. ახალი წელია და ჭინთვები დაეწყოთ საეთეროში, გასაგები, მეც კი მესმის სართულებიდან გამომდინარე. კაი, კიდე ამბავი ის არის, რომ რუსეთის რკინიგზამ საქართველომდე გადასაზიდი ტვირთების ნაწილზე ტარიფები გაანახევრა. ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდმა გაავრცელა ინფორმაცია. საუბარია რუსეთიდან აზერბაიჯანის გავლით საქართველომდე შავი მეტალებისა და ხორბლეულის გადაზიდვაზე. შეღავათი 2020 წლის 31 დეკემბრამდე იმოქმედებს. რუსეთის რკინიგზის ცნობით აქამდე შეღავათიანი რეჟიმი ამოქმედდა ტვირთების გადაზიდვაზე კავკასფოთისა და ბათუმი კავკაზის საბორნე გადასასვლელებზე. სხვა შორის ახალი წლის დღესასწაულებთან დაკავშირებით ტრადიციულად გაზრდილი მგზავრთნაკადის გამო საქართველოს რკინიგზამ დამატებითი რეისები დანიშნა. ვინც ამ ინფორმაციას არ გაეცადა ინტერნეტის და საინფორმაციო სააგენტოების საშუალებით გეტყვით, რომ თბილისის ზუგდიდი თბილისის მიმართულებით რეისები შესრულდება 28, 29, 30 და 31 დეკემბერს, ხოლო თბილისი ბათუმი თბილისის მიმართულებით 29 და 30 დეკემბერს. ასევე ზუგდიდის და ოზურგეთის მიმართულებაზე მოძრავ სამგზავრო შემადგენლობებს დაემატება სხვადასხვა კლასის ვაგონები, რომ რკინიგზამ შეძლოს უფრო ეფექტურად მოემსახუროს ტრადიციულად ზრდად მგზავრთნაკადს საახალწლოდ. სხვა შორის ამას წინათ ნახე, ძალიან საინტერესოდ გქონდათ მოფიქრებული, როცა არის რაღაცა ცალსახად შესაქმები და აღსანიშნავი პოზიტიურად არასდროს არ მალავ ჩემ სიმპათიას, წიგნების სპეციალური თაროები და მცირე ბიბლიოთეკები მოაწყვეს გადაადგილებისას საქართველოს რკინიგზის წარმომადგენლებმა და მართლა ძალიან ეფექტური სანახავია. ამასობაში საქართველოს ინდუსტრიულმა ჯგუფმა წელს საახალწლოდ გადაწყვიტა, რომ უკვე ბარისახოს და მაღაროსკარის სკოლას ინტერნატის აღსაზრდელების გახარება დაისახეს მიზნად და კომპანია სკოლა ინტერნატის აღსაზრდელებს კომპიუტერებს, ტელევიზორებს, წიგნებს, სპორტულ ინვენტარს, სათამაშოებს, საყოველთაოდ ტექნიკას და ავირს გადასცემს. მოკლედ GIG არ ჩერდება, მაგარი ამოქოქილია და
აგრძელებს სამიმართულებით საქმეების კეთებას. კარგი, ეს არ არის ყველაფერი. შევბერეთ, დავიწყეთ სხვა ამბების. პრემიერ-მინისტრმა მიმდინარე წელი შეაჯამა. ბაღდაძის შეფასებით 2018 წელი პოზიტიური იყო და მთავრობას ხელშესახები წინსვლა ჰქონდა. თბოსადგურების წარმოების ტარიფები კი გაზრდილია. აი გორში კი ხელოსნებისთვის მეგობრებო სახლი შენდება, სადაც ტრადიციული ეროვნული სამოსის სამკერვალო მაღაზია განთავსდება. მიუხედავად იმისა, რომ არ ვიყავ თლად ოპტიმისტურად განწყობილი, შეიძლება ითქვას, რომ ჩემი პროლოგის დროში ჩავეტიე. ეს რაც ნიშნავს, რომ უკვე ანა ლაპიაშვილის ეთერში შემოერთების დროა, ანა დილამშვიდობის. როგორც თავს 2018 წლის სეზონის ბოლო ეთერში. არა ჩვეულებრივად და ველოდები უკვე 2019-ის დასაწყისს და დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლისთვისაც საინტერესო ამბები იქნება 2019-ში და ჩვენ შევეცდებით რომ არ მოვაკლოთ ეს განსაკუთრებულად საინტერესო და მნიშვნელოვანი სიახლეები. თუმცა არც 2018-ს უჩიოდით იმედი მაქვს და ყოველთვის საინტერესო ამბებს გიზიარებით. დღევანდელი შესახებ კი სულ რამდენიმე წამში წარმატებული ეთერი. წელი იყო პოზიტიური, ჩვენ გქონდა ხელშესახები წინსვლა ძალიან ბევრი მიმართულებით. ეს წლის ბოლოს მთავრობის ხდომის დაწყების წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თქვა და ასე შეაჯამა 2018. ბაღდაძის კაბინეტის მთავარი სამიზნე ახლა ის არის, რომ ეს მიღწევები გახადოს უფრო თვალსაჩინო მოსახლეობის კეთილდღეობის გასაუმჯობესებლად. ყოველ შემთხვევაში ასეთი იყო თავად პრემიერ-მინისტრის განცხადება. მომავალ წელს ჩვენი ბიუსაბიუჯეტო რესურსი იქნება დაახლოებით 13 მილიარდი ლარი. ჩვენ უყურებთ 2 წლიან პროგრამას. 2 წლიანი პროგრამის ფარგლებში საბიუჯეტო რესურსი მოგხსენებათ იქნება დაახლოებით 27 მილიარდი და ჩვენთვის მთავარ ამოცანას წარმოადგენს, რომ ეს რესურსი იქნას მაქსიმალურად ეფექტურად გამოყენებული იმისთვის, რომ ჩვენ მოსახლეობას რაც შეიძლება მოკლე პერიოდში მივუტანოთ დადებითი ეკონომიკური შედეგი და შევუმსუბუქოთ იმ პრობლემების გადალახვა, რომელიც დღეს ობიექტურად გვაქვს ყოველდღიურ ცხოვრებაში. პრემიერ-მინისტრი კი მეგობრებო ბიზნესს პირდება, რომ დრაკონული ჯარიმების და საურავების წესი შეიცვლება, საგადასახადო პოლიტიკა კი მაქსიმალურად ლიბერალური იქნება. პრემიერმა აქვე აღნიშნა, რომ ერთ-ერთი მთავარი აქცენტი იქნება მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, ახალი საბაჟო კოდექსით, სასტარტო კაპიტალის რეფორმით, დაზღვევის და ექსპორტის წამოხალისებელი ინსტრუმენტებით. პრემიერმა ასევე აღნიშნა, რომ ბიზნესის ხელშეწყობისთვის საგადასახადო პოლიტიკა მაქსიმალურად ლიბერალური იქნება. მთავრობის მეთაური საუბრობდა დღგ-ს დაბრუნების რეფორმაზე, რომელიც მომავალი წლიდან ელექტრონულ რეჟიმში ამოქმედდება. თბოსადგურების წარმოების ტარიფები კი გაზრდილია სემეკის გადაწყვეტილებით. კომპანიამ მტკვარი ენერგიის 1 კილოვატ-საათზე ელექტროენერგიის წარმოების ტარიფი 11.9 თეთრიდან 11.64 თეთრამდე გაეზარდა. კი. საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციას კი 11.9-დან 12.76-მდე, G-Powers 9.4-დან 11.09-მდე, უკაცრავად. გარდაბნის თბოსადგურს ზრდა აქვს 29 თეთრიანი. თბოსადგურების ახალი ტარიფები ძალაში 2019 წლის 1 იანვრიდან შევა. მოკლედ, სულ რამდენიმე დღე შეელოდებიან ახალი ტარიფების ამოქმედება, საწვავი კი 10-15 თეთრით გაიაფთა. ნავთობიმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელის ვანო მთვრალაშვილის ინფორმაციით, როგორც ბრენდირებულ, ისე არაბრენდირებულ ავტოგასამართ სადგურებზე, უკანასკნელი 1 თვის განმავლობაში საწვავი 10-15 თეთრით არის შემცირებული. მისი თქმით, ფასის კლების მიზეზი პირველ რიგში საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტებზე ფასის კლება გახდა. ამ პროცესს კი ხელს ეროვნული ვალუტის ბოლო დროინდელი სტაბილურობა უწყობდა. მთვრალაშვილი აღნიშნა, რომ ფასების შემცირებას მომავალშიც უნდა ველოდოთ, მას შემდეგ რაც ბიზნესი ნავთობპროდუქტების ახალ მარაგებს შეიწევს.
2018 წლის სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების მიზნით გაცემული ლიცენზიების წიაღის ეროვნულმა სააგენტომ 71,328,316 ლარის მობილიზება მოახერხა. უწყების ინფორმაციით სასარგებლო წიაღისეულის მოპოვებისათვის 934 ელექტრონული აუქციონი იყო გამოცხადებული. საბადოებზე ქვეყნის მასშტაბით 3500-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნა, ხოლო მოზიდული ინვესტიციის მოცულობა 130 მილიონ ლარს გადააჭარბა. ჯოხატაურში სამედიცინო დახმარების ახალი ცენტრი გაიხსნა. ახალი შენობა თანამედროვე სტანდარტებისა და პერსონალისათვის საძინებელ ოთახებთან ერთად სველი წერტილებითაც იქნება მოწყობილი. საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრის დირექტორმა ავთანდილ თალაკვაძემ ჯოხატაურში სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურს მაღალი გამავლობის ავტომობილებიც გახსნა ახალი შენობის გახსნისას, რაც მათ მაღალმთიან სოფლებში გადაადგილების პრობლემას მოუხსნის. ამ დრომდე სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური ავარიულ შენობაში იყო, სადაც არც სველი წერტილები არსებობდა და არც არანაირი სამუშაო პირობა. რუსთაველის ქუჩა, ხიდი, სამხატვრო გალერეა, ბულვარი, ესაა ძირითადი პროექტები, რომლის განხორციელებაც ქუთაისში მომავალ წელს იგეგმება. კიდევ რა პროექტების განხორციელებას გეგმავს მომავალ წელს ქუთაისის მერი? ამით ნიუპრესი დაინტერესდა და როგორც მერის საფინანსო პოლიტიკისა და სახელმწიფო შესყიდვების სამსახურის უფროსმა დავით ნიშნიანიძე მედიას განუმარტა, 2019 წლის დასაწყისში რუსთაველის ხიდის რეაბილიტაცია მოხდება. დაგეგმილია ასევე რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაციაც, რაც რეგიონული განვითარების ფონდიდან 3,600,000 ლარი დაფინანსდება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ამ ფონდიდან მომავალ წელს ქუთაისში დაფინანსდება. იგეგმება ასევე სულხან-საბას გამზირის რეაბილიტაცია, რისთვისაც რეგიონული განვითარების ფონდიდან მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. მოეწყობა ტაბიძის ქუჩა თავისი ჩიხებით, ასევე ლორთქიფანიძის და კიდევ რამდენიმე ქუჩა. მომავალ წელს დავით კაკაბაძის სახელობის გალერეის რეაბილიტაცია დაგეგმილი, რაც მუნიციპალური განვითარების ფონდიდან დაფინანსებული თანხებით მოხდება და ამავე ფონდიდან იგეგმება ასევე რიონის სანაპიროს რეაბილიტაციაც, თუმცა ამ ეტაპზე ფონდი ჯერ პროექტის შეძენას მოახდენს, სამუშაოები კი სავარაუდოდ 2020 წლისათვის უნდა დაიწყოს. ამ სამუშაოების თანხა ქალაქის ბიუჯეტში არ აისახება. მომავალ წელს მოხდება ასევე ქალაქის ცენტრალური ბულვარის რეაბილიტაციაც, რისთვისაც ბიუჯეტიდან 1,200,000 ლარის დახარჯვაა განსაზღვრული. დავით ნიშნიანიძე ამბობს, რომ მომავალ წელს ქუთაისში სხვადასხვა პროექტები გაგრძელდება, მათ შორის ტრენაჟერების მოწყობის პროექტი, რისთვისაც 2 მილიონამდე გაიზარდა თანხა. ჯამში ქალაქის ბიუჯეტში ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის 25 მილიონამდე თანხის მობილიზებაა დაგეგმილი. აჭარის ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაციისათვის კი მომავალ წელს 5,253,400 ლარი დაიხარჯება. ამ თანხის ფარგლებში გამარტივებული შესყიდვის უფლება აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტმა უკვე ითხოვა. დოკუმენტაციაში აღნიშნულია, რომ მომავალ წელს უწყება 27 ტურისტულ გამოფენაში მონაწილეობას გეგმავს, ასევე გეგმაში არის კონფერენციების, სემინარების და პრესკონფერენციების მოწყობა. ტურისტებისთვისაც საინტერესო უნდა იყოს და ალბათ ადგილობრივებისთვისაც გორში ხელოსნებისათვის სახლის შენდება, სადაც ტრადიციული ეროვნული სამოსის სამკერვალო მაღაზია განთავსდება. იქნება პურის საცხობი და ტრადიციული აქსესუარებისა და ორნამენტების სახელოსნო. პროექტი კი ევროკავშირის მიერ არის დაფინანსებული. შენობა კირიონ მეორის ჩიხში აშენდება, იქ სადაც ეთნოგრაფიული მუზეუმი მდებარეობს. ახალ წლამდე ზუსტად 3 დღეა დარჩენილი. დღევანდელს თუ არ ჩავთვლით, დამეთანხმებით, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში აქტიურად ემზადებიან სწორედ ამ დღესასწაულისათვის. სად უნდა შევხვდეთ ახალ წელს ამის შესახებ ანუკა ჯოხაძემ გადაავლო თვალით თითქმის მთელ მსოფლიოს და ნახოთ მისი სიუჟეტი, რომელიც წინა საახალწლო განწყობას შეგექმნით და ყველაფერი ამით არ სრულდება. სიუჟეტის ავტორი მის ტრადიციულ მეწყვილესთან მარიამ ადამიანთან ერთად აუცილებლად შემოგვიერთდება სტუდიაში, ვიდრე ამინდის პროგნოზს წარმოგიდგენთ. ახალი წლის დადგომამდე ბოლო წამებს სიდნეიში ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად მთელი მსოფლიოდან ჩასული ათასობით ტურისტი ითვლის. ქალაქში აბჭყვალებული ქუჩები ყოველ წელს განსაკუთრებულია. ყველა დიდი თუ პატარა ამ ქალაქში იპოვნის რაღაცას, რაც მათ დღესასწაულს დაუვიწყარს გახდის. აქ ახალ წელს ზაფხულია. მთავარი ადგილი კი სიდნეის ოპერის თეატრია, რომელიც საახალწლო ფოიერვერკით იფარება. ედინბურგში ახალი წლის ღონისძიებები 30 დეკემბერს იწყება და 3 დღე გრძელდება. ედინბურგის ქუჩები ხალხით ივსება და მასობრივი მსვლელობები იმართება. საშობაო და საახალწლო მელოდიებსაც მოისმენთ, რომელსაც ქუჩის მუსიკოსები ასრულებენ. ადამიანები ფოიერვერკის სანახავად კი უზარმაზარ ეშმაკის ბორბალთან იკრიბებიან.
ახალი წლის ღამეს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ნიუ-იორკში. Times Square-ზე იკრიბება მილიონობით ადამიანი და მრავალი ცნობილი მუსიკოსი. ამას კი ციდან დაშვებული უზარმაზარი ბროლის ბურთი ემატება, რომელიც ახალ წელს ქალაქის ერთგვარი სავიზიტო ბარათია. გერმანიის დედაქალაქში საახალწლო პერიოდში ცენტრალური ქუჩები ბარებით, მაღაზიებით, ლაზერ შოუებითა და მუსიკებით აასავსა. ახალი წლის დადგომის შემდეგ კი სტუმრები საცეკვაო მოედნებზე ინაცვლებენ, სადაც ახალი წლის აღნიშვნა დილამდე გრძელდება. ქალაქი, რომელსაც ტურისტები არასდროს აკლია, ეს პარიზია. ახალი წლის ულამაზესი დღესასწაულის აღსანიშნად ეს ქალაქიც განსაკუთრებულად ემზადება. ულამაზესი ფოიერვერკების შოუ ყოველწლიურად ეიფელის კოშკზე იმართება. თუმცა ეიფელის კოშკთან ერთად ულამაზესია პარიზის დისნეილენდიც. ღამის 12 საათის დადგომამდე ეიფელის კოშკის მიმდებარე ტერიტორია ადამიანებით ივსება. ბავშვებს კი სჯერათ, რომ ახალი წლის დადგომისას ჩაფიქრებული სურვილი აუცილებლად ასრულდება. ენერგია არც რიო დე ჟანეიროს აკლია და სიდნეის მსგავსად ახალ წელს აქაც ზაფხულია. ამიტომაც რიოში ჩასული სტუმრები ამ დღესასწაულს ძირითადად სანაპიროზე ხვდებიან, სადაც ფოიერვერკების ულამაზესი სანახაობა ეწყობა, რომელსაც ბრაზილიური მუსიკის ხანგები საუკეთესოდ ერთვის. ამ სიუჟეტით შევეცადეთ თქვენთვის წინა საახალწლო განწყობა შეგვექმნა, სადაც 6 ყველაზე ლამაზი საახალწლო ქალაქი დაკათვალიერებინათ. მარიამ, დამეთანხმები, რომ წინა საახალწლოდ არც თბილისი უჩივის განათებების ნაკლებობას, თუმცა ყველაფერი ამ სიუჟეტით რა თქმა უნდა არ სრულდება. ჩვენ თქვენთვის კიდე გვაქვს მომზადებული საახალწლო საინტერესო ვიდეო კოლაჟები. რა თქმა უნდა, გვაქვს მომზადებული და როგორც წესი, საახალწლო ეთერი წარმოუდგენელია კურიოზების გარეშე, რომელსაც ჩვენ ჟურნალისტები, მემონტაჟები და ოპერატორები მთელი წლის განმავლობაში არქივში საგულდაგულოდ ვაგროვებთ და ვინახავთ სწორედ ამ ეთერისთვის. ჩვენ კურიოზები, რომელსაც მაყურებელს წარუდგენთ მთელი წლის განმავლობაში, დარწმუნებული ვარ, რომელსაც თქვენ ელოდებით, ორ ნაწილად გავყავით. პირველი ნაწილი რესპონდენტებს დაუთმეთ, მეორე კი ჟურნალისტებს. ამ ვიდეოში თქვენ ნახავთ შეცდომებს, რომლებიც გადაღების პროცესებში მოგვდის, რომელიც იმ მომენტში შესაძლო არ იყოს სახალისო, თუმცა დღეს ჩვენს და თქვენს გახალისებას დარწმუნებული ვარ მოახერხებს. მადლობა რა თქმა უნდა ამ არქივისთვის ჩვენს მუდმივად ჩართულ კამერებსა და ოპერატორებს, რომლებიც მუშაობის პარალელურად ახერხებენ და აფიქსირებენ კადრებს, რომლებიც სულ ცოტათი მაინც შეგაჭყიდებთ თუ რა ხდება კადრს მიღმა მუშაობის პროცესებში. და დადგა დრო, რომელსაც მაყურებელი მთელი წლის განმავლობაში ელოდება, ჩვენ შევეცადეთ და ავკინძეთ კადრები, რომლებიც შეგექმნის რა თქმა უნდა წინა საახალწლო განწყობას. და დაგანახებთ რესპონდენტებს კადრს მიღმა, რომლებიც ამ სიუჟეტში განსხვავებულ ამპლუაში იქნებიან. მოკლედ ნახოთ სასაცილო და ამავე დროს სასიამოვნო მომენტების მცირე ვიდეო კოლაჟი. გავუშვებთ. თვილა ხარ მაწვავე. თქვენ გიყუროთ თუ აქეთ? ამ პროექტის ფარგლებში ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდა. წინა წლებთან შედარებით გაუმჯობესდა. Hello darkness my old friend. I've come to talk with you again. Because a vision softly creeping. ვიჭო, იწერენ და ჩუმად ერთიცა. ჩვენ თანამშრომლობთ 20-მდე კომპანიასთან, რომლებიც გვაწვდია. გადი აქედან. გადი. გადი. ძაღლები რა. გადი ძაღლები. გადი. ჩვენ ბაზარზე თანამშრომლობთ 20-მდე კომპანიასთან. ვიჭო, გაი მალხად. გამოდი. ფუსა. ასევე წავა. ნოდან. როხა გააგდე რაც მოგოჩა. მე ეს ხადურმა მოკლა. ზროხა. მე რუსთავი ორი დაამატებს, ეთყობა შეჭმა უნდაო და ეხლა რო ჭამო კამფეტი უნახავით ყოველ დღე 24 საათი აქ იდგას. გორაში ვქდება ამდენი კამფეტები. მამა ჩვენ ვეწევით მე ვენახეობას, მე ღვინეობას, ვებოსრებას, მე ხახვეობას, მე პამიტრეობას. ვერ გავიგე ვერაფერი. მიხეილ კაპანაძე, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ინფორმაციული ტექნოლოგიების განვითარების დეპარტამენტის დირექტორის თავმჯდომარის ადგილის მოვალეობის შემსრულებელი. ეხლა თმელი მიჭერდი.
მამა! გადი, ბავშვებო, გადი. ხო, ბიჭი, მაგადა გავიგეთ, ბიჭი. დიდევა. აი მე ამეფიქრე, ხო? მოკეთ ასე, ასეთი მხიარული განწყობით გვინდა რომ შეგახოდროთ წინა საახალწლო დღეებს. ვიდრე დღევანდელ ამინდს გავიცნობდით, ხილამურებზე სრიალის მოყვარულებისათვის კი განსაკუთრებით გასახარი ამბავი მაქვს. უდაურში უკვე დიდი თოვლია და კადრებით შემიძლია რომ გაჩვენეთ. თბილისის შემოგარენშიც მოთოვა გუშინ, მაგრამ დედაქალაქს ტრადიციულად მხოლოდ თოვლჭყაპი ერგო, ვინც ის შემდეგ დღეებში რა იქნება, მაგრამ ფაქტია რომ ზამთრის საკურორტო სეზონზე კარგი ამინდი ხდება ხილამურის მოყვარულებს. მოკეთ დღევანდელ ამინდზე დავიდეთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ხარის მასებით იქნება განპირობებული. ამიტომ მოსალოდნელია ღრუბლიანი დღე, ნალექი მთიან და მაღალმთიან რაიონებში მოთოვს და იქნება ქარბუქიც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, სოხუმში იწვიმებს, ბათუმში ასევე წვიმა იქნება და 5 და 6 გრადუსია შესაბამისად ნავარაუდები. წვიმის ფონზე 5 გრადუსამდე გათბება ჰაერი ქობულეთში. ქუთაისში იწვიმებს და 7 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 6 გრადუსი დაფიქსირდება, ისევ როგორც ოზურგეთში და აქაც წვიმა ნავარაუდები. ონში მოთოვს და 0 გრადუსია, დღესაც მოსალოდნელი გორშიც თოვლია და 3 გრადუსამდე თბება ჰაერი. ცხინვალში თოვლი იქნება და 2 გრადუსი, მარნეულში 4 გრადუსი, რუსთავში 5, ახალციხეში 3, ბორჯომში თოვლი და 3 გრადუსი და ბაკურიანში თოვლთან ერთად ქარბუქიც გველოდება 3 გრადუსის ფონზე. ახალქალაქშიც მოთოვს და აქ -4 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში -2 გრადუსი თოვლი და ქარბუქია ნავარაუდები. თელავში 5 გრადუსი გველოდება, თბილისში ღრუბლიანი ნალექია, ღრუბლიანი დღე არის მოსალოდნელი, ნალექის ფონზე იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 6 გრადუსი იქნება. აი ასთა ამინდს ველოდებით დღის განმავლობაში და მე მინდა რომ აქვე მადლობა უთხრა ჩვენს პარტნიორებს, გარემოს ეროვნული სააგენტო და მთელი წლის განმავლობაში ტრადიციული თანამშრომლობისათვის და პარტნიორობისათვის და რა თქმა უნდა ჩვენს პარტნიორ კომპანიებს, რომლებიც ამინდის თქვენთვის გაცნობაში გვეხმარებიან. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. 28 დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ ნინო კინკლაძე, ალექსანდრა ჩიკავა, გიორგი პაპავა, ბესიკ ჯიქურაულუ, ხათუნა კაკაბაძე, გაგა დარსალია, ეკა ყიფიანი. დილა საქმიანია ტელეპირონზე. მეტი ვიდრე აფთიაქი, ასეთი არის მთავარი სლოგანი, რომელსაც ჩვენი სტუმარი სულ რამდენიმე წუთში ახლა კიდევ უფრო დეტალურად აგვიხსნის, რას ნიშნავს მივდიოდეთ ერთ ადგილას და ყველაფერს ყიდულობდეთ იმისთვის, რომ ვიყოთ უფრო ჯანმრთელები, ლამაზები და რაც მთავარია, ჯანსაღი ცხოვრების წესს მივდიოდეთ. ნინო კინკლაძე სააფთიაქო ქსელ GPS-ის სილამაზის და ესეთიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელს მასპინძლობ საქმიანი დილის სტუდიაში. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ცოტას ნერვიულობ, წინასწარ მინდა გითხრათ, რომ რადგან ბოლო წლები საქართველოში არ ცხოვრობდი, ბოდიშს ვიხდი წინასწარ, თუ ოდნავ ჩემი ქართული სრულყოფილი არ იქნება. შედარებით საქართველოში იგი შეუერთდა ერთ-ერთ წამყვან კომპანიას, წამყვან პოზიციაზე და თანამდებობაზე, როგორც ნინო კინკლაძე ანალოპიაშვილმა წარადგინა. მე მხოლოდ შემიძლია ვთქვა, რომ GPS-ის სტუმრობა და მისი ტოპ მენეჯერის ჩვენ საახალწლო ეთერში ჩვენთვის პატივია და საუბარი იმ გამოწვევებზე, რაც რეალურად ბაზარზე და ინდუსტრიაში ხდება, რომელიც ძალიან იცვლის სახეს, იცვლის კონცეფტს. იცით, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ GPS-ზე საუბარი, მაგრამ მოდი თვითონ ინდუსტრიასთან დაკავშირებით ვთქვა, ამაში ძალიან დაგვეხმარება თქვენი ბექგრაუნდი. ვიდრე საქართველოს დაუბრუნდებოდ, რა ხდება რეალურად ინდუსტრიაში, როგორ ყვება ის ახალ გამოწვევებს და მთლიანად იცვლება თუ არა კონცეფტი.
მინდა ვისაუბრო უშუალოდ ფარმაცევტულ ბიზნესის სილამაზის და მოვლის ნაწილზე, რაც ძალიან აქტუალურია დღესდღეობით, იმიტომ რომ ჯანმრთელობა და სილამაზე წარმოუდგენელია ჯანმრთელობის გარეშე და ჯანსაღი ცხოვრების სტილი მით უფრო პოპულარული ხდება მთელ მსოფლიოში და საქართველოშიც. აქედან გამომდინარე, GPS საუკეთესო შემოთავაზებებს თავაზობს თავის მომხმარებელს. თავიდანვე 23 წელი ქართულ ბაზარზე ვართ, ინოვატორები ვართ და პირველი იყო GPS, ვინც დაანერგა ღია ტიპის ფორმატი თავის აფთიაქში და შესთავაზა თავის მოვლის ბრენდები და ერთ ადგილას შეუძლია მომხმარებელს შეიძინოს მედიკამენტი და ყველა იმ მოვლის საშუალება, რაც კი მის ჯანმრთელობას და სილამაზეს მოემსახურება. გამომდინარე იმ ბექგრაუნდიდან, რომელიც მე წარდგენისას პროლოგში თქვენთან დაკავშირებით ვახსენე. რამდენად აპრობირებულია ეს მოდელი, იმიტომ რომ უცხოეთში ყოფნისას მადლობა ღმერთს ისე ხშირად არ გვიწევს აფთიაქებში ყოფნა, როგორც საჭირო, მაგრამ რეალურად ეს მოდელი ფაქტია რომ მუშაობს ლოიალურ კლიენტებზე, ანუ შედარებით მუდმივ მომხმარებელზე ბრენდის და არალოიალურზე გულისხმობ, რომლებიც არ არიან თქო მუდმივად საჭიროებენ ამას. ანუ კონცეპტი რაც GPS-იმ ჩამოაყალიბა, არის თუ არა სრულად ადაპტირებული იმ გამოწვევებთან, რაც რეალურად 21 საუკუნეში ამ პროფილის ბიზნეს დაუდგა. გეთანხმებით, ევროპაში და ამერიკაში, ანუ ეს დიდი კულტურა არსებობს სილამაზის და მოვლის ბრენდების შეძენის საფთიაქო ფორმატში. GPS პირველმა დაანერგა ეს კულტურა საქართველოში და 2017 წლიდან რებრენდინგს პროცესს გავდივართ. საკმაოდ ბევრი გამოწვევა ჰქონდა და 2018 წლის ბოლოს შემიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით უკვე ქსელის 50%-მდე განახლდა სრულიად ან ნაწილობრივ, როგორც ინტერიერის კუთხით, ასევე ექსტერიერის თვალსაზრისით. ძალიან დიდი რეფორმები ჩავატარეთ მომსახურების დონის ასამაღლებლად და დასახვეწად ასევე და დღეს შემიძლია ვთქვა, რომ ლიდერები ვართ სილამაზის და მოვლის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიის პორტფოლიო ყველაზე ფართოა ფრანგული და გერმანული კოსმეტიკური და დერმო ბრენდების ჩამონათვალი. რას ნიშნავს ეს ახალი კონცეფცია და რა შეგვიძლია უთხრათ მომხმარებელს, ის ვინც მუდმივად არის შესაძლოა თქვენი მომხმარებელი ან პოტენციური მომხმარებელი. განსხვავებას დარწმუნებული ვარ, ყველა გრძნობს, მაგრამ უფრო ზუსტად, ანუ რა სხვაობა მე გეტყვი მაგდროს უკეთეს კითხვას. გინდა? რატომ მეტი ვიდრე აფთიაქი? მეტი ვიდრე აფთიაქი ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან შეგიძლიათ არა მხოლოდ პოსტფაქტუმ მედიკამენტების შეძენა, არამედ იპოვოთ ყველა ის ნატურალური, ბუნებრივი, ცნობილი მთელ მსოფლიოში და ნდობით აღჭურვილი ბრენდების, რომელიც თქვენ სილამაზეს, სიმშვიდეს, ჯანმრთელობის პრევენციას თუნდაც წარუძღება და ასევე იგივენაირად არა მარტო საკუთარ თავზე ვიზრუნოთ, არამედ თუნდაც ჩვენ ახლობლებზე, იმიტომ რომ GPS-ის ქსელში შესაძლებელია საჩუქრების შერჩევა და ბავშვთა კვების სანდო ბრენდების ანუ მივდივართ იქითკენ, მარტივად რომ ვთქვათ, რომ GPS-ი არ იყოს ასოცირებული მხოლოდ ეგრეთ წოდებულ მედიკამენტებთან, ნამდვილად, ჯანმრთელობასთან და ვთქვათ მე, როგორც ერთ-ერთი მომხმარებელი რო შევდივარ, იქ კონსულტანტები პირდაპირ მეუბნებიან, რომ ამისთვის არის სპეციალური ლოკაცია, ადგილი, სადაც განთავსებულია მსოფლიოში ძალიან ცნობილი ბრენდები და იქ შემიძლია ყველაფერი, ასე ვთქვათ, თავი მოუყარო და არის თუ არა ეს ეგრეთ წოდებული drugstore კონცეფცია, ხო? აბსოლუტურად მართალი ხართ. და ეს არის ის 50%, რისი უკვე GPS-იმ თავის ქსელში შეძლო და აპირებთ ამის გაგრძელებას 2019-ში თუ იქ კიდე სხვა რაღაცებს ამატებთ. ჩვენი კონცეფცია არის drugstore, ანუ ეს არ არის მარტო აფთიაქი, ჩვენ ქსელში იპოვით მოვლის საშუალებებს, ბავშვთა კვებას, აქსესუარებს სხვადასხვა, თუნდაც დანადგარებს, რაც ჯანმრთელობას უწყობს ხელს და წეგან მაგარი რამ მახსენე. აფთიაქები, რომლებიც ფაქტიურად 24 საათი მუშაობენ, უკვე გახდა ძალიან მაგარი ადგილი, მართლა რო შეხვიდე
და უნდა უბრალოდ გახსოვდეს, რომ შეიძლება უცბად საჩუქარი იყიდო. რისი საშუალებაც არ არის სხვა მაღაზიებში მაგ დროს დახურულია ყველა და GPS-ი აქაც გამონაკლისი არ არის და აი ამის დასტური არის ახლა ის კადრები, რომელიც მიდის, რომელიც გადაღებულია GPS-ის ინტერიერში და ექსტერიერში და რეალურად აი ტიპიურად აი ესეთი განსხვავებული კონცეფტი კვიდრდება. ამის გარდა 2018 წლის ბოლოსთვის რასაც ახლა ნინი მოგვიყვება, GPS-ის აქვს მომზადებული მთელი კასკადი ფასდაკლებებისა და სიურპრიზებისა, როგორც ლოიალური, ასევე თუ დარჩით ვინმე ესეთი არალოიალური კლიენტებისთვის, რომელსაც ახლა თავად ნინი კინხლაძე გვეტყვის. წინა საახალწლო ტრადიციულად GPS-ი პირდება თავის მომხმარებელს ფასდაკლებებს, სხვადასხვა ფრანგულ და გერმანულ ბრენდებზე, სილამაზის თვალსაზრისით და მოვლის თვალსაზრისით. ეს არის ფანტასტიკური ადგილი ჩვენთან შეიძინოთ საჩუქარი თქვენი ძვირფასი ადამიანებისთვის. ასევე თქვენც დასაჩუქრდეთ შეძენის პროცესს. არავის არ გამოუშვებთ. აქციებში წინა საახალწლო განწყობა ეს უკვე ბევრს ნიშნავს. ეს 2018 წლის დასასრულია მომხმარებლებისთვის, მაგრამ კომპანიისათვის როგორი იყო უკვე გასული წელი 2018 და რა გეგმებია 2019-ში? ნახევარი რებრენდინგის პროცესი შესრულებულია 2019-ში და არწმუნებულია რომ გაგრძელდება ეს ყველაფერი. კიდევ რა ხდება? 2018 წელი ძალიან წარმატებული იყო, თუმცა ბევრი გამოწვევა ჰქონდა. შემიძლია ვთქვა ჩვენი დეპარტამენტის ჭრილში, რომ წარმატება პირველი არის, რომ ნომერ პირველი ბრენდი, გერმანული ბრენდი, დერმო კოსმეტიკის ნიშიდან ეუცერინი შემოვიტანეთ, რაც დიდი წარმატება ისეთი პატარა ბაზრისთვის, როგორც საქართველოა და GPS-ის განახორციელა. ეუცერინი არ იყო საქართველოში. საქართველოში არ იყო. თებერვლიდან 2018 წლის თებერვლიდან უკვე ჩვენს თაროებზეა და იმდენად ცნობადია ეს ბრენდი, რომ მომხმარებელი რომ შემოდიოდა აფთიაქში და ხედავდა ბრენდს და ვაიმე თქვენ შემოიტანეთ, რა კარგია, იმიტომ რომ როგორც წესი ან საზღვარგარეთ ყიდულობდნენ, ან გამოწერა უწევდათ. მეორე ძალიან დიდი წარმატებული პროექტი, რომელიც განხორციელდა, ანუ ტრენდებს მივყვებით, ინოვატორები ვიყავით, ვართ და ვიქნებით, გვპირდებით 2019-ში და საქართველოში პოსტსაბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე საქართველო პირველი ქვეყანაა, სადაც GPS-ი წარადგენა ტრინდული კორეულ-ფრანგული ბრენდი ჯოვაია. ანუ ლონჩი ამ ბრენდის ჯერ საქართველოში მოხდა და მერე უკვე სხვა რუსეთი, უკრაინა თუ რეგიონალურად პირველები აღმოჩნდა. ესეც ჩვენი დიდი წარმატება, რითიც ვამაყობთ. შეიძლება ხო, ბოდიში. 2019-ს კითხავთ, კი, რას ველოდოთ მომავალ წლისათვის? ჩვენი კონცეფციიდან გამომდინარე, რადგან GPS-ი არის მეტი ვიდრე აფთიაქი, ჩვენი ფილოსოფია არის ჯანსაღი ცხოვრების სტილის პოპულარიზაცია საქართველოში და ამისთვის 2019 წელს ძალიან ბევრ აქტივობას განვახორციელებთ, რადგან გადავწყვეტეთ, რომ ეს იქნება ჩვენი კორპორატიულ სოციალური პასუხისმგებლობა. ანუ CSR-ის მიმართულებაც აქტიურდება, ხო? ნამდვილად. და ამასთან დაკავშირებით თქვენს საჩუქრები მოგემზადეთ. ხო რა? შეიძლება? რა თქმა უნდა. ეხლავე. ყველაფერი გამიგია, მაგრამ პირდაპირ ეთერში საჩუქრების აი, ნახე. ახალი წელი მოდის. ეს თქვენია, გიორგი? დიახ. კარგია. სახელობითია. ანა, ეს თქვენ? დიდი მადლობა. მოდი გავხსნათ. რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა. ეს გიორგია მოწესრიგებული თორე მე ვერ მოვითმენდი. ოპა. აბა რა გიდევთ ხურჯინში? ხურჯინში გვიდევს სპეციალური ბოთლი, რომელთაც არის ვაიძულებენ გიორგი ვარჯიში დავიწყოთ, მე უკვე მივხვდი. საკუნაო. ოპა, წავიდა. სირბილის. მე თუ კიდე ხუნაობა მინდა დილით და აგერო იცოდეთ ვიხუნავებ თუ არა და სირბილის დროს იმისეც რომ მობილური ტელეფონი გქონდეს თან და აი კილოგრამიანი აგიხარეთ. ბიზნეს რიტმი, ბიზნეს ინდუსტრიის რიტმი, ყველა მოღვაწეობს. ეს მობილურის ჩასადებია. ვარჯიშის დროს, იმისთვის რომ მუსიკის ხაზზე ახლოს იყოს. ესა, კიდე რა ხდება ჩვენ თავს? და ვარჯიშის შემდეგ აუცილებელია აბაზანის მიღება და მეგონი ეს არის ზეთი ნიუქსის ბრენდისგან. ეს არის ნიუქსი. ტუჩ საცხი თქვენთვის ანა და მამაკაცის ხაზი.
რომელიც აი, რატომ ასევე იყო განსხვავებული საჩუქრები? ყველაზე კარგი აი ეს პროდუქტია, ეს არის ტკბილეული, რომელსაც მიუხედავად იმისა, ითვლება რომ ტკბილეული არაჯანსაღია, თუმცა კონკრეტულად ეს პროდუქტები პროტეინებით გაჯერებულია და პირიქით არის უშაქრო, ხელს უწყობს თქვენ ჯანმრთელობას და ენერგიულად ენერგიის შენარჩუნებას მთელი დღის განმავლობაში. პიროდიდან იწყო ხარჯის. ნინის და ანას აქვთ ესე ვთქვათ რა ცდილობები რომ დამცინცლონ რაღაცები, არ ვიტყვი, გარდა ახლოვანებული ვარ ამ საჩუქრებით და არ ვიცი, ჩემ შვილებთან ერთად შევუდგები. ახე, შვენიერი ამბავია. ურმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან შთამბეჭდავია ეს ყველაფერი. ჩვეულებრივი საჩუქარია. BMG-ის გუნდის წევრებს განსაკუთრებით ვინც საეთეროში არიან, მინდა უთხრა რომ მრავალმხრივი დანიშნულება აქვს GPS-ის მიერ გადმოცემულ საჩუქრებს. როგორც სავარჯიშო გირებს, ასევე სახტუნაო მოწყობილობას ის ხშირად მათრახათაც გამოიყენება, ან კარგ სასროლ საშუალებად. რაც შეეხება წამყვანი ბრენდების მიერ ნიუქსის და სხვების მოვლის საშუალებებს, თქვენ მოვლაპატრონობა არ გაკლია. შესაბამისად, სულ კარგად ზანდებოდეთ, მაგრამ ეს გვირდებით. ნინო ქინთავაძეს ძალიან ხშირად შეხვდებით ჩვენთან, ისევე როგორც GPS-ის, რომელმაც საოცარი გეგმები დაანონსა 2019 წლისთვის, მანამდე კი თქვენ გრჩებათ სრული 3 დღე კიდევ, დღევანდელის ჩათვლით 4, რომ ეწვიოთ GPS-ის სააფთიაქო ქსელს, რომელიც გაცილებით მეტია, ვიდრე აფთიაქი. და რეალურად მიიღოთ ყველა ის სიკეთე, რომელიც საახალწლო თავისი კლიენტებისთვის, ლოიალური კლიენტებისთვის ამ წამყვანმა საფთიაქო ქსელმა გაამზადა. უღრმესი მადლობა ნინო ქინხვაძეს მოგზაურობისთვის. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. მრავალ ახალ წელს დაესწარით. ასე არჩეულებრივი დილა შეგვიძლია. კი ბატონო, მადლობა დიდი ნინის და ჩვენ ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ჯანმრთელი ცხოვრების წესით და ჯანმრთელი დღეების სათვლას ვიდრე დავიწყებთ, გიორგისგან პირობას იმედია რეკლამის დროს მაინც მივიღებ, ბევრი წარმატება და ბედნიერი დღეები უნდა ვუსურვოთ ჩვენ საქმიან მაყურებელს. ჩემგან კეთილ სურვილებში ბევრი მოგზაურობა და აღმოჩენები აუცილებლად მოხდება. სურვილებს კი ნინი ლონგურაშვილმა დაასწრო და ევროპის ულამაზეს ქალაქში მოგზაურობა წინასწაშობაო დღეებში უკვე მოასწრო. ევროპის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ და ლამაზ ქალაქში ჩავიდა. ვაჩის ქუჩა, სეჩეინის თერმული აბანოები, მთავარი პარკი, ბუდაპეშტი და რა თქმა უნდა საშობაო ქალაქი, რომელიც ფერადონებით ყველა სტუმარს ხიბლავს. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი ვნახოთ. შობის შესახვედრად ზალღონის არიშურებს და ქალაქის მთავარ ქუჩებს მოედნებს, სკვერებს და შენობებს, ანგელოზებით, ბაფთებით, საახალწლო ბურთებით, მოკლედ ყველა ნივთით ახალისებს, რომლებიც ტურისტების გულს იგებს და ყოველწლიურად ეს პერიოდი ბუდაპეშტში განსაკუთრებით დატვირთულია. უნგრული საშობაო ბაზარი ქალაქის რამდენიმე მოედანზე ერთდროულად ეწყობა და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მთავარი მოედანია, სადაც წმინდა სტეფანის ბაზილიკის გარე ფასადზე 3D ანიმაცია შობამდე ერთი კვირით ადრე ირთვება და ტურისტებს თუ ადგილობრივებს 10 წუთიან შოუს უჩვენებს. Really love this city. ნამდვილად საყვარელი ანიმაცია, მე იტალიიდან ჩამოვედი და განსაკუთრებით ლამაზია აქაურობა. თითქმის ყველა ქუჩა მორთულია საახალწლო განათებები და ეს ძალიან მომწონს. ბუდაპეშტში მეორედ ვარ წინა საშობაო პერიოდში. წელს შვილი წამოვიყვანე, რადგან ვიცოდი ამ ტაძარზე ანიმაცია უნდა გაეშვათ. ძალიან მომწონს აქ შობის დღესასწაული. განსაკუთრებულია სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით. კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც ამ ქვეყანას ვსტუმრობ, აქ გაკეთებული ტკბილეულია, რომელიც თითქმის ყველა ჯიხურში ცხება. საშობაოდ მორთული ბუდაპეშტის უძველესი შენობებისა და ღირსშესანიშნაობების სანახავად უნგრეთის დედაქალაქს ბევრი ქართველი ტურისტიც სტუმრობს. არც ეს წელი იყო გამონაკლისი, თუმცა იაფი ფრენებისა და საახალწლო ფასდაკლებების მიუხედავად ბუდაპეშტი გაცილებით ძვირი აღმოჩნდა, ვიდრე ეს წინა წლებში იყო. ნამდვილად დღეს ბუდაპეშტის მონახულება თუნდაც იმიტომ, რომ ძალიან საინტერესოა საახალწლო მარკეტის დათვალიერება და ქალაქიც თავისთავად ძალიან ლამაზია, მაგრამ მე და ჩემი მეგობრები აქ ჩამოვედით ვენიდან და ის მითი, რომ აი ბუდაპეშტი ვენაზე უფრო იაფია და რაღაც მსგავსი მომენტალურად დაიმსხვრა. ზუსტად იგივე გვიჭდებოდა ყვებაც, გართობაც, სუვენირების ყიდვაც, რაც ჩდება ვენაში. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ შარშანდელთან შედარებით ბუდაპეშტში ყველაზე ფასი ნამდვილად მომატებულია.
მომატებული ფასების მიუხედავად წელს უნგრეთი ტურისტების ნაკლებობას არ განიცდის. ეს არის ქალაქი, რომელიც ფეხით უნდა შემოიარო და ამისთვის 3 დღე სრულად საკმარისია. და კითხვა, რომელსაც თითქმის ყველა ბუდაპეშტ მოვლილს უსვამენ, ბუდა უფრო მოგეწონა თუ პეშტი. დაახლოებით დედა უფრო გიყვარს თუ მამას გავს. თუმცა აქ ყველაფერი ქუჩაში ხდება და რაც აქ ხდება, უნგრელების ისტორიას, კულტურას, ტრადიციებს, ცხოვრების წელს ხელის გულზე შლის და როგორც ამბობენ, შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს. განსაკუთრებით ხედი ბუდას ციხე ქალაქიდან არის. და ბოლოს, ბუდაპეშტი ისე არ უნდა დატოვო, რომ დუნაიზე იახტ ტურით არ გაისეირნო. ეს არის შესაძლებლობა 40 ევროდ 40 წუთში ქალაქის მთავარი ღირსშესანიშნაობები მდინარის ნაპირიდანვე დაათვალიერო. ბიზნეს ასოციაციის განცხადებით კანონპროექტი, რომელსაც პარლამენტი შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით განიხილავს, ბიზნესისათვის უკიდურესად სახიფათოა. დელტას მიერ წარმოებული ჯავშან მანქანა დიდგორი მედევაკი საუდის არაბეთს და ინდონეზიას მიეწოდება. პარლამენტი ფილტრიანი სიგარეტის ადვალურ გადასახადს დაჩქარებული წესით ასამაგებს. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის არსებული ფორმით ყველა ბიზნეს სუბიექტზე გავრცელებას საქართველოს ბიზნეს ასოციაცია საგანგაშოდ მიიჩნევს. აღნიშნავენ, რომ კანონპროექტი, რომელსაც პარლამენტი განიხილავს, ბიზნესისათვის უკიდურესად სახიფათოა. მოქმედი კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ უკვე ვრცელდება ბიზნესის ყველა იმ სფეროზე, ყველა კომპანიაზე, რომელთა საქმიანობაც დაკავშირებულია მძიმე, მავნე და საშიშ პირობებთან და ამ გზით უზრუნველყოფილია იმ ადამიანებისათვის უსაფრთხოების გარანტიები, ვინც მსგავს სამუშაოზე არიან დასაქმებულები. დღეისთვის დღის წესრიგში დგას კანონის მოქმედების სფეროს გავრცელება აბსოლუტურად ყველა ტიპის საქმიანობაზე. მათ შორის ისეთებზე, რაც არანაირ არსებით საფრთხესთან არ არის დაკავშირებული დასაქმებულისათვის და ამ გზით იგეგმება ქვეყანაში არსებულ თითოეული კომპანიისათვის, მეწარმე ფიზიკური პირისათვის და ადმინისტრაციული ორგანოებისათვის ისეთი სამართლებრივი ტვირთის დაკისრება, რაც დაკავშირებული იქნება მნიშვნელოვან ფინანსურ დანახარჯებთან. კანონპროექტის მიხედვით ნებისმიერ კომპანიას, მეწარმე ფიზიკურ პირს, მიკრო თუ მცირე ბიზნესს და ადმინისტრაციულ ორგანოს მიუხედავად მისი ზომისა და საქმიანობის სფეროსი მოუწევს ყოველწლიურად ათასობით ლარის გაღება, რათა ისარგებლონ შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის მომსახურებით. სამუშაო ადგილებზე პერიოდულად ზომონ და აკონტროლონ გარემო ზემოქმედების ფაქტორები, შეიმუშაონ და შრომის ინსპექციას წარუდგინონ რისკების შეფასების დოკუმენტები, უზრუნველყონ დასაქმებულები ტრენინგებით და ასე შემდეგ, აცხადებს ბიზნეს ასოციაცია. საქართველოს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს სწორედ ამ საკანონმდებლო ინიციატივას, რომლის მიღების შემთხვევაშიც ქვეყანაში ფილტრიან სიგარეტზე ეგრეთ წოდებული ადვალური გადასახადი 3-ჯერ გაეზრდება. გადასახადის ზრდას კენჭს წუხელ უყრიდნენ, ის კი 2019 წლის 1 იანვრიდან უკვე ძალაში შევა. BMG-სთან საუბარში ჯანდაცვისა და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხელმძღვანელები ამ გადაწყვეტილებას თამბაქოს ადგილობრივი მწარმოებლების ინტერესთა დაცვით ხსნიან, რომლებიც ძირითადად უფილტრო სიგარეტს აწარმოებენ. ადვალური გადასახადი კოლოფის, ანუ 20 ღერის თვითიღირებულების 10%-ში ადგეს, მაგალითად, თუ მწარმოებელს კოლოფის დამზადება 80 თეთრი უჯდება აქციზის გარეშე, ის ვალდებული აქციზთან ერთად კიდევ 8 თეთრი გადაიხადოს, ანუ თვითღირებულების 10% სახელმწიფოს გადაუხადოს. ადვალური მოსაკრებლის ზრდა ფილტრიანი და უფილტრო სიგარეტის აქციზური მარკების გათანაბრებას უკავშირდება. ფინანსთა მინისტრმა ამავე თემაზე გუშინ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრა მედიასთან. ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ ფისკალური თვალსაზრისით ფინანსთა სამინისტროსთვის აქციზის განაკვეთის ზრდა მნიშვნელოვანია, თუმცა ამავე დროს აღნიშნავს იმასაც, რომ გრძელვადაში, როგორც ადვალური, ისე ფიქსირებული აქციზის გადასახადი აუცილებლად გათანაბრებული იქნება. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს რასაკვირველია გაზრდა აქციზის და ეს ხდება ნაწილობრივ ერთ შემთხვევაში ფიქსირებული აქციზის გათანაბრების პირობებში, თუმცა მეორე ადვალურის შემთხვევაშიც გაზრდასთან გვაქვს სამხედრო, თუმცა იქ სხვაობა ჩნდება. მე მგონია, რომ შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი საშუალებიანი ნაბიჯი, თუმცა გრძელვადაში მაინც მგონია, რომ საბოლოო ჯამში გათანაბრდება როგორც ფიქსირებული, ისე ადვალური. კიდევ ერთი მინისტრი, რომელიც გუშინ მედიასთან გამოჩნდა მთავრობის ხდომის შემდეგ, დავით სერგეენკო იყო. მისი ინფორმაციით, ჯანდაცვის სოციალური და დევნილთა მიმართულებით ბიუჯეტი გაზრდილია. მინისტრი ამბობს, რომ მიმდინარეობს როგორც სახელმწიფო პროგრამების განახლება, ისე ახალი პროგრამების დამატება. მიმართულებით ბიუჯეტი არის გაზრდილი. მაგალითად, ერთ-ერთი სახელმწიფო პროგრამა სოციალური რეაბილიტაციის და ბავშვების იყო წლევანდელი 28 მილიონი. და იზრდება თითქმის 8 მილიონით. ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამები
იყო 291, იზრდება 22 მილიონით და დევნილთა პროგრამებიც ჯამში ასევე თითქმის 30 მილიონით იზრდება. ეს მარტო რაოდენობრივი ცვლილებები არ არის, რამოდენიმე ახალი პროექტი არის დევნილთა მიმართებაში. კომპანია Sant GMT პროდუქტები 2017 წლის ანგარიში გაასაჯაროვა, რომლის მიხედვითაც 7.900.000 ლარის წმინდა მოგება უფიქსირდება. წლის განმავლობაში აქტივები 11.5 მილიონით 58.780 ლარამდე ჰქონდა გაზრდილი, მაშინ როცა ვალდებულებები იყო 8.800.000 ლარი. 2017 წლის განმავლობაში კომპანიამ 69.600.000 ლარის პროდუქცია გაყიდა და 7.5 მილიონის საოპერაციო მოგება მიითვალა. კომპანიის გენერალური დირექტორის განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ კომპანია ფინანსურად მომგებიანია, მოგება სრულად ხმარდება რეინვესტირებას, ძირითად საშუალებებსა და ახალ ტექნოლოგიებს, ასევე რეალიზაციის ზრდის შესაბამისი საბრუნავი კაპიტალის დაფინანსებას. დელტას მიერ წარმოებული ჯავშან მანქანა დიდგორი მედევაკი საუდის არაბეთს და ინდონეზიას მიეწოდება. სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრის გენერალური დირექტორის უჩა ძოძუაშვილის განმარტებით, სხვადასხვა სახელმწიფოსთან ცენტრის მიერ წარმოებული ტექნიკის მიწოდების შესახებ გაფორმებული ხელშეკრულებები თავისი მოცულობით 10 მილიონ ლარს აჭარბებს. მისივე თქმით, სამედიცინო საევაკუაციო ჯავშან მანქანა მიწოდებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები საუდის არაბეთთან გრძელდება. მიწოდების შეთანხმება გაფორმდა უკვე ინდონეზიასთან და დამატებითი მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია 4 პოტენციურ ინვესტორთან. 2018 წელს კახეთში სიტყვასაწინააღმდეგო სისტემის მიერ დასაცავი ტერიტორიის ოდენობა 800.000 ჰექტარი შეადგინა, საიდანაც 4.460 ჰექტარი დაისეტყვა, რამაც ქვეყანას 32.922.000 ლარის ღირებულების ზარალი აარიდა. ამასთან დაკავშირებით განმარტებები ასევე გუშინ დელტას ხელმძღვანელმა შეჯამებისას გააკეთა. დელტას მონაცემების თანახმად წელს სიტყვასაწინააღმდეგო სისტემის ეფექტიანობა 97.9% იყო. დღევანდელ ეთერში სახელმწიფო თემებს ვერ ვცდებით და ვაჯამებ ტრადიციულად ყველა მიმართულებით სხვადასხვა ბიზნესის წარმომადგენლების მუშაობას. აიტექნიკზე უნდა გესაუბროთ. აიტექნიკში სახელმწიფო სამზადისი აქტიურ ფაზაში შევიდა, საჩუქრებისა და ფასდაკლებების სერია კი გრძელდება. ვაუჩერების სიახლეები და სადღესასწაულო კამპანიები ყველა ფილიალში მთელი თვის განმავლობაში კიდევ გაგრძელდება. რა სიურპრიზებს გვპირდებიან კომპანიის წარმომადგენლები და რას უნდა ელოდონ მომხმარებლები? ამას მარიამ ადამია მოგყვება. საქართველოში Apple-ის ოფიციალური წარმომადგენელ კომპანია iTechnics-ში საახალწლო ფასდაკლებები გრძელდება. როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, ყველა მომხმარებელი, რომელიც მაღაზიაში შეიძენს Apple-ის ტექნიკას, მიიღებს საჩუქარს, ასე რომ საჩუქრის გარეშე აქ არავინ დარჩება. გარდა ამისა, წინა საახალწლო დღეებში iTechnics-სა და ლუტეციას შორის ერთობლივი აქცია მოქმედებს, რომლის ფარგლებშიც iTechnics-ში შეძენილ პროდუქციაზე გაიცემა ლუტეციის 20%-იანი ფასდაკლების ბარეთი და პირიქით. ლუტეციაში შეძენილ პროდუქციაზე მომხმარებლები iTechnics-ის 30%-იან ფასდაკლების ბარეთს მიიღებენ. მთელი დეკემბრისთვის განმავლობაში iTechnics-ის მომხმარებელს საშუალება აქვს მიიღოს საუკეთესო ფასი ყველაზე მოთხოვნად ტექნიკაზე, ეს გახლავთ iPhone-ი, MacBook-ი, iPad-ი და ასე შემდეგ. ასევე ჩვენთან შეძენილ ნებისმიერ პროდუქციაზე მომხმარებელს შეუძლია თავადვე შეარჩიოს საჩუქარი, ნებისმიერ ფილიალში შეუძლია ტექნიკის შეძენა და საჩუქრის მიღება. iTechnics ეს არის კომპანია, რომელიც მუდმივად ლოიალური მომხმარებლების კმაყოფილებაზე სრულნავს და მიზნად მაღალი ხარისხის პროდუქციისა და მაღალი დონის სერვისის შეთავაზებას ისახავს. ხოლო წინა საახალწლო დღეებში ამ ყველაფერს სპეციალური ფასდაკლებები და აქციები ემატება, რაც მომხმარებლებისათვის დამატებითი სტიმულია, რომ ახალ წელს განახლებული ტექნიკითა და პროდუქციით შეხვდნენ. ნებისმიერ პროდუქციის შეძენის შემთხვევაში მომხმარებელს შეუძლია მიიღოს 150 ლარამდე სასაჩუქრე ვაუჩერი, რომლის გამოყენებასაც ის ნებისმიერ ფილიალში შეძლებს 31 დეკემბრამდე, სულ ცოტა დრო დარჩა, იჩქარეთ. რაც შეეხება სასაჩუქრე ნივთებს, მათი არჩევანი აქ საკმაოდ მრავალფეროვანია და არჩევა მომხმარებლებს თავადვე შეუძლიათ. ხოლო სპეციალური ფასდაკლებები კომპანია iTechnics-ის ნებისმიერ ფილიალში 31 დეკემბრის 10 საათამდე გაგრძელდება. გაგჭირდება ახალი წლისთვის კარგად რომ მოამზადოთ საჩუქრები, არჩევანი დიდია და რა თქმა უნდა საახალწლო სუფრის ტრადიციული შემადგენელი ნაწილები. და ჩვენს ტრადიციულად ახალი წლის დადგომამდე რამდენიმე დღით ადრე დავინტერესდით რა ხდება თბილისის ბაზრებში და როგორ მიმდინარეობს წინა საახალწლო ვაჭრობა. ფასებისა და მოსახლეობის განწყობის დეტალებით ახლა თათია ჩეფიჩაძე დილა უთენია ბაზრიდან შემოგვიერთდება. თათია, დილა მშვიდობის.
დილა მშვიდობისა, დიახ, ახალი წელი ახლოვდება და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხი, რაც მოსახლეობას აინტერესებს, ეს არის პროდუქციის ფასები და ის თუ რა დაჯდება წინა საახალწლოს უფრას. სწორედ ამიტომ ვიმყოფები ჩვენ ახლა თბილისის ერთ-ერთი ცენტრალური ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ვესაუბრეთ როგორც მოქალაქეებს, ასევე მოვაჭრეებს და ისინი აცხადებენ, რომ წინა საახალწლო პერიოდში გასულ წელთან შედარებით ფასები კიდევ უფრო მეტად არის მომატებული. რაც შეეხება წინა საახალწლოს უფრას, მინიმუმი ამ შემთხვევაში ალბათ რაც შეიძლება დაჯდეს, ეს არის 300 ლარი და მაქსიმუმს რა თქმა უნდა განსაზღვრავს იმ პროდუქციის მრავალფეროვნება, რასაც შეიძენთ. ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ ამ წუთებისთვის გოჭის ღირებულება დაახლოებით 80-დან 150 ლარის ფარგლებში მერყეობს, 120 ლარი ღირს ინდაური, რაც შეეხება ნიგოს, ნიგზის ფასი 15-დან 30 ლარის ფარგლებში მერყეობს. ეს არის ბაზარში არსებული სიტუაცია ამ დროისთვის, თუმცა საქსტატი პარალელურად აქვეყნებს სამომხმარებლო ფასების ინდექსს, რომლის მიხედვითაც 2018 წლის ნოემბერში წინა წლის ნოემბერთან შედარებით ფასები ჯამურად 1.9%-ით არის გაზრდილი, მათგან სასურსათო პროდუქცია და უალკოჰოლო სასმელებზე 0.8%-ით, ხოლო რაც შეეხება ალკოჰოლურ სასმელებს და თამბაქოს ამ შემთხვევაში ზრდა არის 2.8%. შეგვიძლია რომ უშუალოდ მოვისმინოთ კომენტარები მოვაჭრეების და მოქალაქეების, რა განწყობით ხვდებიან ისინი ახალ წელს და როგორ აფასებენ წინა საახალწლო ფასებს. და ეს 3 ლარი და 3.5 ბადრიჯანი 5-6 ლარზე ამიდა უკვე. კლიენტი როგორ არის? სადაა ჯერ აკაცი სულიერ გამოვიდა გაუჭირდება სულო. დაბალ ფასი უჭირდა და ახლა ამ ხელა ფასები ძალიან გაუჭირდება ხალხს საჭმელი და საჭმელი. საახალწლოა ძალიან ცუდი მდგომარეობა. გოჭი და 120 ლარი, ქათამი 120 ლარი, ინდაური 120 ლარი. ჯერჯერობით რაც დავაფასებინე. რა ვიცი, 1000 ლარი მაინც. ბადრიჯანი 6 ლარია, პამიდორმა ყველაფერი ძვირია ბებია. კლიენტი შემოდის. სად არის კლიენტი, გოგო არ გადამრიო, ბაზარში ხალხი არ შემოდის. აი როგორ ფიქრობთ, საახალწლოს უფრა რა დაჯდება წელს, აი შეუძლებელი. 100 ლარი ეს ინდაური და გადმოიანგარეში, ახლა შე რა დაჯდება მაგი? ინდაური 100 ლარი, მანდარინი, ახლა ყველაფერი ძვირია რა. კლიენტი არის ძალიან შემცირებული. ფასები არ გაჯდება. ფასები თითქმის იგივეა, მაგრამ კლიენტი საერთოდ არ არის მყიდველი. ხუჭი აი მაგალითად რა. ხუჭი გააჩნია ახლა როგორია 80-დან 150-მდე ალბათ ზევით. სარჩან უფრო მეტად იყვნენ ვიდრე წელს. კი, სარჩან უფრო მეტად იყო ხალხი ვიდრე წელს. გარდა საკვები პროდუქციისა მნიშვნელოვანია ასევე რა ხდება ფასების მხრივ რესტორნებში და სასტუმროებში. ისევ საქსტატის მონაცემების მიხედვით რესტორნებში და კაფეებში ფასები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაზრდილია 1.4%-ით, ხოლო რაც შეეხება სასტუმროებს და გართობის მიმართულებას, აქ წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2.5%-ით მეტი დაგეხარჯებათ. სხვათა შორის ჩვენ გუშინ ვესაუბრეთ რამდენიმე სასტუმროს წარმომადგენელს, მაგალითად გუდაური ინში ამბობენ, რომ ახალი წლის დღეებში 1-2 ადგილიანი სტანდარტული ნომრის ღირებულება მათთან 200 დოლარი იქნება. ბათუმში კოლიზეუმ მარინაში ეს თანხა 100 დოლარის ფარგლებში მერყეობს, ხოლო ლოპოტაზე კვირის დღეებში ეს არის 115 დოლარი საუზმით, ხოლო შაბათ კვირას 145 დოლარი. რაც შეეხება ასევე საქსტატის მონაცემებს საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით, აქვე გეტყვით, რომ ნოემბრის მონაცემების მიხედვით შრომისუნარიანი ასაკის საარსებო მინიმუმი შეადგენს 174 ლარს, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 1.4%-ით ნაკლებია, რაც შეეხება 4 სულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმს საქსტატმა დათვალა ეს რიცხვი და გამოვიდა, რომ 308.9 ლარია, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საუბარი მაქვს ნოემბერზე 2.42 ლარითა და 40 თეთრით ნაკლებს უდრის. კათიას დიდი მადლობა, ძალიან მაგარი ჩართვისთვის, ტრადიციულად არაფერი გამორჩეული, იმიტომ რომ ყოველთვის სტაბილური და ესეთი კარგი ჩართვები აქვს მას. კაი, დანარჩენზე მოგვიანებით. ამასობაში მესტიის მუნიციპალიტეტის თემებზე გადავინაცვლოთ. მესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭუბერში, სადაც 300 კომლი ცხოვრობს. სოჭის ივლისში მომხდარი წყალდიდობის შედეგად იქ ათეულობით თემი გარესამყაროს მოწყვიტა. ამ წყალდიდობამ წყალმა წაიღო 5 ხიდი.
სახლები დააზიანა სახლები, დაზიანებული იყო გზები. დინარის სანაპიროსთან სრულად განადგურდა ინფრასტრუქტურა, მაშინ საკმაოდ რთული სამუშაოს შესასრულებლად მინდა გითხრათ ჭუბერის თემში ალტერნატიული გზაც კი გაიხსნა და ასე ცდილობდა ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლება მომხდარი ბუნებრივი სტიქიის შედეგების აღმოფხვრას. თუმცა ისინი არ იყვნენ ერთადერთი, ვინც ამ ყველაფერში იყვნენ ჩართულები. სამუშაოები ჯერ კიდევ დასასრულებელია. მნიშვნელოვანი ნაწილი ინფრასტრუქტურის აღდგენითი სამუშაოების კომპანია ნესკრამი თავადა გენერალური კონტრაქტორი შერჩევდა კომპანია GCC-სთან პირდაპირ ხელშეკრულებაც გააფორმა, რომელიც თავის მხრივ გზების და ხიდების მშენებლობა რეაბილიტაციას ითვალისწინებს. ძალიან საინტერესო პროექტები იქნება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ადგილობრივებისათვის, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანიც კი, როდესაც ისინი გარე სამყაროსთან კონტაქტისათვის სწორედ ამ გზებს და ამ ხიდებს იყენებენ, მით უმეტეს, როდესაც ასეთი სეზონი არის, ზამთრის სეზონი არის და ფაქტობრივად იკეტება ყველა გზა ამ გზების არარსეობის შემთხვევაში, რომ ჰქონდეთ ცივილიზაციასთან კავშირი. როგორ და რა ეტაპებით განვითარდება ეს ყველაფერი? ალექსანდრე ეჩიკავა, ქართული სამშენებლო კონსორციუმის დირექტორის მოადგილე მოგიყვება საქმიანი დილის სტუდიაში, რომელიც უკვე შემოგვიერთდა. აკადემიუმშვიდობის. მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან. მადლობთ, კარგად. მეც გავაფორმებდი GCC-სთან ამ კერძო კომპანიის ადგილას პირდაპირ კონტრაქტს, ვიცი რა გუნდის შემადგენლობა, ვიცი რა ის ბექგრაუნდი, რაც რეალურად ამ არაჩვეულებრივ გუნდს აქვს და ამ გაგანია ზამთარში ასრულებენ იმ სამუშაოებს, რაც მიმდინარეობს და ჯამში როგორ მიდის, იმიტომ რომ ეს ჩვენ რაც ნახეთ 5 ივლისიდან მოყოლებული ჩვენ რაც ნახეთ იყო ნოემბერში გადაღებული კადრები, ანუ ზაფხულის შემდეგ რაღაც სამუშაოები ჩატარდა. ბოდიში. არა, ბრძანებ. ეს არის ნოემბრის მდგომარეობა, დღეს კიდევ არის ვითარება შეცვლილი რეალურად და რაღაცა ეტაპები დასრულებულია. გვექნება ალბათ მოგვიანებით ამ ყველაფრის განახლების შესაძლებლობა 2019-ში, თუმცა დღეს თქვენი მონაკვეთები მოკიდებს ხოლმე დათო ჯალავანიას ამით და BMG-ის გუნდი გადასახდება აფრენენ ჭუბერში ყოფნაზე, მეც ვაფრენ რო უყურებ იმ კადრებს, წარმოუდგენლად ლამაზია და რა ეტაპზეა დღეს რეალურად აკა რა შეგვიძლია ვთქვათ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ არ ჩერდებით მიუხედავად კლიმატური პირობებისა სტერეოტიპულად ზამთარი რო დგება, ყველას გონია რომ აბსოლუტურად ჩაკეტილია იქაური სივრცე და არაფრის კეთება, რაიმეს კეთება წარმოუდგენელია. რეალურად ეხლა რა ეტაპზე ვართ, მას შემდეგ რაც გიორგობისთვის კადრები ვაჩვენეთ. პირველ რიგში მომეცითნება, რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის გადაცემაში, რომ მოგვიცით საშუალება გვესაუბრა კონსორციუმის წვლილზე ისეთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებაში, როგორიც არის ნესკრა-ჰესის მშენებლობა. ორიოდე სიტყვით შევეხები ჩვენს სტატუს პროექტის ფარგლებში. ამჟამად გახლავართ ნესკრა-ჰიდროს ძირითადი კონტრაქტორი. ჩვენ თავიდანვე ჩართული ვიყავით პროექტში. თავიდან ვიყავით გენერალური კონტრაქტორის ქვეკონტრაქტორი, ხოლო მას შემდეგ რაც გენერალური კონტრაქტორი ურთიერთშეთანხმების საფუძველზე გავიდა პროექტიდან, ნესკრა-ჰიდრომ იმიტომ რომ არ შეჩერებული იყო წინამოსამზადებელი სამუშაოები, მიიღო გადაწყვეტილება, რომ პირდაპირ ქართულ სამშენებლო კონსორციუმთან გაეფორმებინა ხელშეკრულება, რის შედეგადაც გაგრძელდა გზების და ხიდების მიმართულებით გეგმით გათვალისწინებული სამუშაოები. ამჟამად ჩვენ ვახორციელებთ ჰესის მშენებლობის წინამოსამზადებელ სამუშაოებს, როგორიც არის გზების და ხიდების მშენებლობა, ზოგადად ინფრასტრუქტურის მოწყობა, რაც საშუალებას მისცემს ჰესის სამშენებლო მოედნებამდე სპეციალური მძიმე ტექნიკის გადაადგილებას და ნებისმიერი სახის მისაწვდომობას. რაც შეეხება 5 ივლისის სტიქიის შედეგებს, ამ სამწუხარო ფაქტის გამო მესტიის მუნიციპალიტეტის ჭუბერის თემში შემავალ სოფლებში მნიშვნელოვნად დაზიანდა გზები და ჩვენ იმთავითო ჩავერთეთ აღდგენით და ნაპირსამაგრის სამუშაოებში. მოგეხსენებათ, სამუშაოები იყო ძალიან რთული, ჩვენ ამჟამადაც გრძელდება აღდგენითი სამუშაოები და ეტაპობრივად ვასრულებთ დაზიანებული მონაკვეთების
აღდგენას. გარდა კონტრაქტით გათვალისწინებული ძირითადი სამუშაოებისა, ჩვენ მუდმივად ვახორციელებთ მონიტორინგს და მოვლა შენახვის სამუშაოებს. სწორედ აღნიშნეთ, რომ კადრები, რომლებიც გადის, ეს არის ნოემბრისთვის და ეხლა უკვე თითოეულობა ჭუბერში და ამ წუთებშიც კი გზების გაწმენდით სამუშაოებს ვახორციელებთ. კი. გზის თემა აკა იყო ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული. მე მახსოვს იმ პერიოდის კომენტარები, გზა რეალურად, რომელიც იმ პერიოდში აი ამ სტიქიიდან გამომდინარე სრულიად მოწყვიტა პრინციპში ადგილობრივი მოსახლეობა სამყაროს, იყო სასიცოცხლოდ და კრიტიკულად მნიშვნელოვანი. აი ეს რა ეტაპზე ვართ? კი, სტიქის შედეგად პრაქტიკულად სოფლები მოწყდა გარესამყაროს და დღევანდელი დღის მდგომარეობით ჩვენი ჩართულობით შესრულებული სამუშაოების შედეგად პრაქტიკულად ყველაზე მეტად დაზიანებული გზის მონაკვეთები აღდგა. მუშაობა, როგორც უკვე აღნიშნე, ეხაც გრძელდება, ეტაპობრივად ვასრულებთ, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ მათ უკვე აქვთ შესაძლებლობა დაბრკოლების გარეშე გადაადგილდნენ. აქვე მინდა, იმიტომ რომ არ ვიცი მაგას, რამდენად არის თქვენი სათქმელი, მე ვიტყვი, რომ სრული ინფორმაცია აქვს BMG-ს, რომ და ეს არის ასევე ქართული სამშენებლო კონსორციუმის ხედვის ნაწილიც, ინვესტორი კომპანიის ხედვიდან გამომდინარე, რომ დასაქმებულია ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა. ანუ ამ ადამიანების შერჩევაც ადგილზე მოხდა თქვენი მხრიდან, აი ეს პროცესი მინდა რომ აღწეროთ, თუ შეიძლება. როგორც მოგეხსენებათ, პროექტი მასშტაბურია. პროექტი ზოგადად ორიენტირებულია ხარისხზე და სამუშაოთა შესრულების მაღალ სტანდარტზე. შესაბამისად, ჩვენც ორიენტირებულები ვართ სამუშაოთა შესრულების მაღალ სტანდარტზე, რასაც ყოველდღიურად ვაკეთებთ ჩვენი პროფესიონალი კადრების დახმარებით. მათ გამოცდილება, მრავალწლიანი გამოცდილება აქვს სხვადასხვა მიმართულებით, როგორც ინფრასტრუქტურული მშენებლობის, ასევე გარემოს დაცვით და შრომის უსაფრთხოების კუთხით. აღნიშნავდი ასევე ჩვენ პარტნიორებს მდიდარი გამოცდილებით გეოლოგიური საპროექტო და საექსპერტო მიმართულებებით და ადგილობრივების დასაქმება არის ჩვენი პრიორიტეტი. მაქსიმალურად დასაქმებულები არიან ადგილობრივები და ჩვენ გუნდთან ერთად მუშაობენ, რაც მათ საშუალებას აძლევთ დაიგროვონ საკმაოდ გაიზიარონ საკმაოდ დიდარი გამოცდილება. დღევანდელი დღის მდგომარეობით სამშენებლო მოედნებზე და სამშენებლო ბანაკის მართვაში დასაქმებული ადგილობრივების რაოდენობა დაახლოებით 80%-ზე მეტია საერთოდ ადგილზე ყოველთვის მაქსიმალურად საქმდება ადგილობრივი და ისეთ შემთხვევებშიც კი როცა სპეციფიკური ხო გვიწევს სხვა სოფლიდან ქალაქიდან მოვიწვიოთ სპეციალისტი, მაშინაც ჩვენ ადგილობრივებისგან ქირაობთ საცხოვრებელ და კვებით მომსახურებას, რაც მათთვის დამატებითი შემოსავლის წყაროა. კარგი, აკა, შეიქნება მაინც შემდეგი ნაბიჯი, ანუ რას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ეს მოსამზადებელი და სარეაბილიტაციო სამუშაოები როდემდე გაგრძელდება, როგორ არის ეს ყველაფერი გაწერილი და უკვე შემდეგ ეტაპზე რას გეგმოთ, რაზეც ხადია ვისაუბრებთ უკვე 2019-ში. დეტალებზე. ორიოდე სიტყვით უკვე ვისაუბრეთ გზებზე, რომელიც მოიცავს როგორც ახალი გზების გაყვანას, ისე არსებული გზების რეაბილიტაციას და ჯამში დაგეგმილია 40 კილომეტრამდე გზის მშენებლობა, რეაბილიტაცია, გამაგრება. გარდა გზებისა, მომავალი წლის ბოლომდე დაგეგმილია 11 ხიდის მშენებლობა ნესკრა და ნაკრას ხეობებში.
მათ შორის სამი ხიდის სამობილიზაციო სამუშაოები უკვე დაწყებულია და როგორც კი ამას კლიმატური პირობები მოგცემს საშუალებას პარალელურ რეჟიმში დავიწყებთ მუშაობას. ეს არის ხიდების მიმართულებით პირველი ეტაპი. კი ბატონო. ეხლა ამ წუთას მოგიხსენებათ ყოველი სამშენებლო სამუშაო მოითხოვს სამზადებელ სამუშაოებს, მიმდინარეობს პროექტირება, ტექნიკური პერსონალის მობილიზება, შერჩევა, გადამზადება, სეზონურ პრობლემას იყენებთ ისეთის, რომ მოსამზადებელი სამუშაოები იყოს სრულად ჩატარებული. 2019 ბოლოსთვის თავისთავად გაზაფხულიდან რომ ავითვალოთ უკვე უშუალო სამუშაოების ვთქვათ განხორციელება შეწყდება, გააქტიურება ადგილზე, რა ეტაპზე იქნება ყველა ეს პროექტი მისული? მოდით დავარქმევ ამას გააქტიურებას, იმიტომ როგორც გიორგი აღნიშნა, ზამთრის პერიოდშიც არ ვჩერდებით, არც ადგილზეც მიმდინარეობს სამუშაოები, უბრალოდ გაზაფხულიდან გავაქტიურდებით. 2019 წლის ბოლომდე გეგმით გათვალისწინებულია და კონტრაქტით დაახლოებით 40 კილომეტრი გზის მშენებლობა, რეაბილიტაცია და 11 ხიდი მესგრას და ნაკრას ხეობაში. გარდა ამისა კიდე არის იქ საოპერატორო სოფელი, რაც ორიოდე სიტყვით აგიხსნით, ეს არის უბანი, საცხოვრებელი სახლებით, ერთსართულიანი, ორსართულიანი, ასევე მოიცავს სასტუმრო სახლს და საოფისე სასაწყობე ინფრასტრუქტურას. ეს იქნება უბანი, სადაც უკვე ჰესის ოპერირებაში ჩართული თანამშრომლები იცხოვრებენ. ძალიან ლამაზია. არ ადგილზე იცხოვრება. რა მაგარია? კი, შვენიერი. უნდა წავიდეთ. კი. ჰა? გადავიდეთ. 2019 გადავიდეთ. ესე გადადეთ. იქიდან გავაკეთეთ რამდენიმე გადაცემა. აუცილებლად. თითი სიამოვნებით. გვიმასპინძლებთ? გვიმასპინძლებთ. დარწმუნებულები ვარ, ადგილობრივები ამას ჩვენზე უკეთესად. კი, კაცო, ოქროს ხალხი. მაგრამ ჩვენც გვერდით, საუკეთესო მოკითხვები ჭუბერს ყოველთვის გქონდეთ BMG-ს და ყოველას ჩვენი იმედი, იმიტომ რომ მაქსიმალურად უჭერთ ხარს ყველაფერს იმ სიკეთეს, რასაც ნესკაჰიდრო თავის პარტნიორ კომპანიებთან ერთად ახორციელებს ადგილზე. აკას დიდი მადლობა ალექსანდრა ჩიკავა, ქართული სამშენებლო კონსორციუმის დირექტორის მოადგილე გსტუმრობდა. სულ მალე, ალბათ რამდენიმე წუთში მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას ნახავთ უკვე BM.G-ზე, მაგრამ ძალიან ბევრი ინფორმაციას 2018 წლის სარეაბილიტაციო და ინფრასტრუქტურული სამუშაოების მიმდინარეობაზე და 2019 წლის გეგმებზე ბევრი სხვადასხვა ნიუსებით ნახავთ უკვე ამავე ვებზე. ასე რომ დაგველოდეთ, სტუმარს გავაცილებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით ზაზა აბაშიძის ფანგვის დეტექტორით, ძალიან მაგარი ამბავი და კიდევ ერთი ზაზა არ არის ხა რესპონდენტი, მაგრამ ჩვენთვის გამორჩეული რესპონდენტი შეაჯამებ ჩვენთან ერთად წელს გიორგი პაპავა სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ჩინოვნიკების მიერ ბიუჯეტის ფულის საეჭვო ვითარებაში დახარჯვა წინასაახალწლო განწყობის მიუხედავად ამ თემას გვერდი ვერც მიმდინარე წლის უკანასკნელ გადაცემაში აუარეთ. მიზეზი კი ის გახლავთ, რომ მედია პროექტმა ფლანგვის დეტექტორმა ახალი კვლევა გამოაქვეყნა, რომლის შინაარსიც რბილად რო ვთქვათ კატასტროფულია. თავშივე აღნიშნავ, რომ კვლევა აუდიტის სამსახურის ინფორმაციას და თავად ორგანიზაციის კვლევარების მიერ მოძიებულ მასალებს ეყრდნობა. მას ასე შევეცდები მოკლედ აღწერო მდგომარეობა. ბოლნისის მუნიციპალიტეტმა 2016 წელს გარე განათების სისტემის მომსახურებაზე და ტენდერი გამოაცხადა და საბოლოო ჯამში სერვისი 303.200 ლარად შეიძინა. აღნიშნული სერვისი ძირითადად სისტემის შეკეთებასა და ექსპლუატაციაში ყოფნას გულისხმობს. კითხვის ნიშნები კი პირველად მაშინ გაჩნდა, როდესაც გაირკვა, რომ მიუხედავად შემცირებული სამუშაოსა, 2016 წელს ტენდერის ღირებულება 83.000 ლარით უფრო ძვირი დაჯდა, ვიდრე 2015 წელს. ფასის დრამატული ზრდა მუნიციპალიტეტმა სხვადასხვა ბიუროკრატიული მიზეზით ახსნა, თუმცა აუდიტის სამსახურმა ეს მიზეზები დამაკმაყოფილებლად არ მიიჩნია და პირდაპირ დაწერა, რომ ფასის ზრდა არ უნდა მომხდარიყო. გადის კიდევ ერთი წელი და ახლა უკვე 2017 წელია. ბოლნისის მუნიციპალიტეტი ზუსტად იგივე სერვისის მიღებაზე კიდევ უფრო დიდ თანხას 360.000 ლარს იხდის. ტენდერს ისევ იგივე კომპანია შპს დვ+-ი კვლავინდებურად უკონკურენტო გარემოში იგებს. აუდიტის სამსახური კვლავინდებურად გაკვირვებულია და საკუთარ ანგარიში პირდაპირ წერს, რომ სავარაუდო ღირებულება არასათანადოდ არის დათვლილი. ყველაზე მთავარი კი აი ახლა იწყება. 2018 წელს მუნიციპალიტეტმა კვლავ გამოაცხადა გარე განათების ექსპლუატაციაზე ტენდერი და ამ შემთხვევაში მონაწილეობა შპს დვ+-ის გარდა სხვა კომპანიამ შპს აკა ენერჯიმაც მიიღო. რის შედეგადაც სატენდერო ღირებულება დაახლოებით 120.000 ლარით შემცირდა და 245.000 ლარი შეადგინა. სწორედ ამ ფასად მოიგო ტენდერი შპს აკა ენერჯიმ, თუმცა ფასების დამაზუსტებელი ცხრილის ატვირთვა 3 დღეში ვერ მოახერხა და კონკურსიდან დისკვალიფიცირდა, გამარჯვება კი დვ+-ის ხელში გადავიდა. თავის მხრივ ხარჯთაღრიცხვის ცხრილი არც დვ+-მა ატვირთვა 3 დღეში, რის შედეგადაც ტენდერი ჩაიშალა და მოგვიანებით ხელახლა გამოცხადდა. აუდიტის სამსახური ამბობს, რომ შპს დვ+-ი ხარჯთაღრიცხვის ატვირთვა უპრობლემოდ უნდა შეძლებოდა, ვინაიდან წლებია მუნიციპალიტეტს აღნიშნულ მომსახურებას უწევს, თუმცა კომპანიის მოტივაცია ნათელი ხდება მას შემდეგ, რაც ხელახლა გამართული ტენდერი კვლავინდებურად უკონკურენტო გარემოში ჩაივლის და შპს დვ+ი მას არა 255.000 ლარად, არამედ 340.000 ლარად მოიგებს. ანუ გამოდის, რომ ტენდერიდან ტენდერამდე ზუსტად ერთ თვეში კომპანიამ ორი სხვადასხვა ფასი დააფიქსირა და მათ შორის სხვაობა თითქმის 100.000 ლარია. გაინტერესებთ ალბათ რაშია საქმე, ფლანგვის დეტექტორი უფრო ღრმად გაყვა ამ ამბავს და აღმოაჩინა, რომ 3 წლის განმავლობაში უკონკურენტო მდგომარეობაში გამარჯვებული კომპანიის ანუ შპს დვ+-ის დამფუძნებელი და 50%-იანი წილის მეპატრონე იმ დროისთვის ბოლნისის გამგებლის მოადგილის, ახლა კი ბოლნისის მერის სიძე გახლავთ. გამოდის, რომ სერვისის შემსყიდველი და მიმწოდებელი ერთმანეთთან პირდაპირ ნათესაურ კავშირში არიან, რაც ინტერესს და კონფლიქტს წარმოადგენს და შესყიდვების შესახებ კანონმდებლობის ფეხქვეშ გათევლას ნიშნავს. ამ სიტუაციას კიდევ უფრო პარადოქსულს ის ფაქტი ხდის, რომ დავით შერაზადაშვილი იმ სატენდერო კომისიის თავმჯდომარე გახლავთ, რომელმაც თავის სიძეს აღნიშნული ტენდერი მოაგებინა. არსებობს რისკი იმისა, რომ მუნიციპალიტეტის მიერ დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხები არის ზედმეტად გადახდილი. სწორედ ასე შეაფასა აუდიტის სამსახურმა ბოლნისის მერისა და მისი სიძის კომპანიის შორის არსებული შეთანხმება. სიტუაცია კიდევ უფრო ნათელი რომ გახდეს, გეტყვით, რომ შპს დვ+-ს ყველა იმ ტენდერში, რომელშიც გაუმარჯვია, დამკვეთი ბოლნისის მუნიციპალიტეტი იყო. ჯამში ასეთი 28 ტენდერი მოიგო, აქედან 22 მათგანი მას შემდეგ, რაც გამგებლის მოადგილედ და შემდეგ მერად დავით შერაზადაშვილი დაინიშნა. თავის მხრივ ამ ბოლო 22 ტენდერიდან 18 ტენდერი უკონკურენტო მდგომარეობაშია ჩატარებული. მოკლედ დასკვნების გამოტანა თქვენთვის და წესით რამდენიმე დაინტერესებული ორგანოსთვის უნდა მივანდოთ და შეხსენების სახით გეტყვით, რომ სულ რაღაც ერთი თვის წინ ევროპარლამენტმა საქართველოში მაღალი დონის ელიტური კორუფცია სერიოზულ პრობლემად მიიჩნია, რისი მიზეზიც პირველ რიგში ბუნდოვან მდგომარეობაში განხორციელებული სახელმწიფო შესყიდვები გახლავთ და ალბათ ესეც ერთ-ერთი ამის დამამტკიცებელი საბუთი შეიძლება აღმოჩნდეს. ვისაც აქამდე არ გინახავთ აღნიშნული ინფორმაცია, რომელიც გუშინ საღამოსკენ უკვე გაავრცელა მედია პროექტმა ფლანგვის დეტექტორმა, რომელიც ერთ-ერთი დამფუძნებელი ზაზა აბაშიძეს გახლავთ, ამ საუბარს ცალკე აღებულ ბლოგს ცხადია BMG-ზე სულ მალე ნახავთ, ისევე როგორც ამ ინფორმაციის სრულ რიპოსტს ელიტურ კორუფციაზე წელს ბევრი ისაუბრეს და მაქვს სრულიად დასაბუთებული ეჭვი ზაზა და დანარჩენებო განცდა, რომ
2019-ში ბევრი საუბარი მოგვიწევს. სხვა გზა არ არის. ამ თემასთან დაკავშირებით ზოგადად BMG-ისთვის უდაოდ საინტერესო წელიწადი იყო და მოდის კიდეც. ყველა შემთხვევაში თუ წარმატებაზე ვერ გიყვებოდით, გადაწყვეტილებები ან გადაუწყვეტელად დარჩენილი საკითხების საქმიან მაყურებელს საინტერესო ინფორმაციებს ზოგჯერ უამრავ კითხვასაც უტოვებდა. პრემიერ-მინისტრმა გუშინ წლის შეფასებისას 2018 წელი წარმატებულად მიიჩნია. ბახტაძე ფიქრობს, რომ მთავრობამ პროგრესი აჩვენა, სრულად გაგვიჭირდება, მაგრამ სად იყო პროგრესი და სად ქონდა პრობლემები. რა ტიპის გამოწვევები დარჩა, რომელიც 2019-ში მინიმუმ გამოსასწორებელია, ამას უკვე ჩემს მიერ დაანონსებულ სტუმართან ერთად შევაჯამებთ. ცხადია, გვექნება საუბარი პრემიერ-მინისტრის გუშინდელ შეჯამებაზე, თუმცა ყველაფერი დანარჩენისთვის სტუდიაში გიორგი პაპავა, ილიანის ბიზნესის სკოლის ასოცირებული პროფესორი. დილამშვიდობის. მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე პირადად შეფასებას ჩემი აქაური პოზიციიდან გამომდინარე გავაკეთებ გიორგი, რომ მეც ვისაუბრებდი გუშინ პირადად დარჩენილ გამოწვევებზე, პრობლემებზე, შევაფასებდი ეფექტურობას საკუთარი საქმიანობისა. შესაძლოა ფორმატი არ იძლეოდა მის საშუალებას, მაგრამ იქ იყო რამდენიმე ჟურნალისტი, მათ შორის BMG-ის თელარა გელანტია, რომელიც ცალსახად მოგვიტანდა ამ ამბავს, ასეც ადგილი რომ ჰქონოდა. თუმცა იყო ის, რაც შევეცადე პროლოგში გადმომეცა. რამდენად შეიძლება ცალსახად 2018 წელი შეფასდეს წარმატებულ წელიწადად ქვეყნისთვის და მისი ეკონომიკისთვის. დიახ. მადლობა მოწვევისთვის. ფლანგვის დეტექტორის ნაცვლად მინდა გამოვიხმიანო და ალბათ საინტერესო იქნება თქვენ ძალიან ბევრ კვლევას დებთ და შემდეგ ალბათ რო გავა ჩაეძიოთ რამდენად გავლენას ახდენს იგივე მუნიციპალიტეტებში ვთქვათ სამომავლოდ და ამით ალბათ კიდევ უფრო მეტად დავინახავთ რა ღირებულება აქვს ამას რომ მუნიციპალიტეტში სადაც მაგალითად გაგრძელდება თუ არა იგივე ვთქვათ ბოლნისში ეს მსგავსი რაღაც მომავალ წელს თუ შეიცვლება ან სადაც რეაგირება იქნება თუ არა. ბატონოს ბოლნისის შემთხვევაში გააგრძელოს რისერჩი გააგრძელოს და აღმოჩნდა რომ იქ გამგებლის და გამგეობის ახლობელ კომპანიას ისეთი სათაურიც აქვს როგორც არის მაგალითად ალ კაპონე და ისიც მონაწილეობს ტენდერებში და ასე შემდეგ. ბევრი საინტერესო ის არის მიმართულება არის და ორივე მიმართულებით შეიძლება ითქვას რომ გაგრძელდება. რა შეეხება 2018 წელს, მე მგონი ალბათ მთავარი გამოწვევა მაინც პოლიტიკური არასტაბილურობა იყო, რომელიც ამ წელს ახასიათებდა და ამ პოლიტიკური არასტაბილურობიდან გამომდინარე ბევრი რაღაც სიახლე მოხდა ქვეყანაში, იმ კუთხით რომ რაღაც მნიშვნელოვნად გაიზარდა რეგულაციების მიმართ დამოკიდებულება, იგივე თქვა საბანკო სექტორში და სხვა მიმართულებითაც ჩვენ ბევრი ნაბიჯი გადადგა ქვეყანამ, ასე თქვა ახალი რეგულაციების შემოღების მიმართულებით და მნიშვნელოვანი იქნება ამას რა გავლენა ექნება 2019 წელს. ერთ-ერთი მთავარი ალბათ რაც ცვლილება გვაქვს 1 იანვრიდან არის საპენსიო ფონდი და ძალიან საინტერესო იქნება სწორედ ამ მიმართულებით როგორ განვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ მე არ მაქვს განცდა, რომ ჯერ ჩვენ სრულყოფილად გააზრებული გვაქვს როგორც ქვეყანას ის ეფექტები, რაც შეიძლება საპენსიო ფონდს ჰქონდეს, როგორც დადებითი, ასე უარყოფითი, ამიტომ მან ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ალბათ მონიტორინგის ფაქტორი. ზოგადად რაღაც ეკონომიკას რო შევხედოთ, გუშინ ამერიკიდან ჩემმა მეგობარმა მითხრა, რაღაც ერთ ადგილს ვტკეპნითო და ზუსტად ალბათ ეს შეფასებაა სწორი. ბოლოდროინდელი რაღაც საქართველოს ეკონომიკის განვითარების ჩვენ ვტკეპნით ერთ და იგივე ადგილს და მე დავობთ იმაზე 4%-იანი ეკონომიკური ზრდით შესაძლებელია თუ არა ადამიანებმა თავი იგრძნონ რაღაც სიღარიბე დაძლეული თუ უკეთ თუ ასე შემდეგ მე დავობთ რომ ეს ვერ გრძნობენ იმიტომ რომ უთანასწორობა ვიყენებთ სიღარიბის სხვადასხვა მაჩვენებლებს ერთით გაუარესებულია მეორეთი შემცირებულია გადავთ მე ჯადოსნური სიტყვა ინკლუზიური უნდა ახსენო ყველა კარგს აღებს შემდეგ ავიღებთ მშპ-ს ხანდავთვლით ლარში გაზრდილია მე გადავთვლის სხვა დოლარში სამხრეთში შეადარებ მოაკლებ აზერბაიჯანს და რაღაცა ჩაყავს სამზე და მიიღებ ყაზახეთის შედეგს. სერიოზულად რომ მიუდგეთ უფრო ამ საკითხს, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც იქნება ერთი კონკრეტული გრძელვადიანი პოლიტიკის, ეკონომიკური პოლიტიკის ნაწილი. იმიტომ რომ ამ კუთხით ჩვენ შიგადაშიგ გვესმის ფრაზები, მე მაგალითად ეკონომიკის მინისტრს უსმინე ერთ-ერთ ტელევიზიაში სტუმრობისას და ის აშკარად დაფიქსირებს ყოველ შემთხვევაში ესე გაცხადებულად თავის
ფილოსოფიას უწოდებს და თავისუფალ ბაზარზე აკეთებს აქცენტს, მათ შორის საუბრობს იმაზე, რომ რკინიგზაზე უნდა დაუშვათ თავისუფალი ოპერატორები, ასე შემდეგ. მაგრამ ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ საკმაოდ ბევრი ახალი რეგულაცია ემატება. მნიშვნელოვანია აიხსნას, როგორც მოსახლეობისთვის, ისე კერძო სექტორისთვის, როგორ არის შესაძლებელი ეს ორივე ერთდროულად. ანუ რატომ ერთის მხრივ ამკაცრებთ რეგულაციებს, იგივე თქვა ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კუთხით და ამავდროულად რატომ ვფიქრობთ, რომ თავისუფალი ბაზარი უნდა იყოს წამყვანი, ასე თქვა, ქვეყანაში ეკონომიკური განვითარების, რა ეტაპამდე ენდობა რეალურად ხელისუფლება და ეს უბრალოდ სიტყვებია თუ რეალურად მათი ხედვებია ესეთი და ამის შემდეგ უკვე იგივე თქვა ინკლუზიურობას რო დაუბრუნდეთ, ჩვენ ნახეთ პირველი განცხადება რაც ჰქონდა ეკონომიკის მინისტრს გაკეთებული, რომ უნდა გადავიდეთ უფრო ინკლუზიურობაზე, ასე თქვა. თუ ეს ინკლუზიურობა შესაძლებლობებში გამოიხატება, ამაზე უკეთესი არაფერი არ არის და ეს ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელია კონკურენტული გარემოსი, მაგრამ ამისთვის უფრო ნაკლები ფაქტი უნდა მოხდეს ის, რაც საზამ ახსენა. უფრო მეტი შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს ყველას ხელმისაწვდომობა პროექტების, როგორც სახელმწიფოსი, ასევე ზოგადად ბაზარზე წვდომის კუთხით და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს რაღაც მთავრობასთან კარგად ყოფნის ეფექტის გამორიცხვა, ასე ვთქვათ. არის გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი, სადაც ეგრეთ წოდებული ფავორიტიზმი ითვლება სახელმწიფო გადაწყვეტილებებში და არც ისე კარგ მდგომარეობაში ვართ ჩვენ ამ მაჩვენებლით. მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ეს ელემენტი გამოირიცხოს. მეორე ალბათ რაც კიდევ ერთი მთავარი გამოწვევაა, მიუხედავად იმისა, რომ დეკლარირებულად ნამდვილად ჩვენ რაღაც თავისუფალ ბაზარზე ორიენტირებული განცხადებები გვესმის ის, რომ ინფრასტრუქტურა მნიშვნელოვანი განათლებაში მეტი აქცენტის გაკეთება და თქვა ამით პროდუქტიულობის ზრდა და მე უკვე დანარჩენს ასე თქვა ბაზარმა მიხედოს ეს ამავდროულად როგორც კი პოლიტიკურად სენსიტიური ხდება თემები უკვე გვესმის განცხადებები რომელიც უფრო პოპულიზმზე მორგებულია და არა ეკონომიკურ ზრდაზე ან რაიმე ინკლუზიურობაზე და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეს თავი გამოწვევა პოლიტიკური არასტაბილურობა რატო ვახსენე, იმიტომ რომ ისტორიულ პოლიტიკური არასტაბილურობის გამო, ჩემი აზრით, მიიღება გარკვეული გადაწყვეტილებები, რომლებიც უკვე პოლიტიკური დივიდენდების მისაღებად არის უფრო მეტად გათვლილი, ვიდრე რაღაც გრძელვადიანი ეკონომიკური ხედვის ფარგლებში ტარდება და მე მგონია, რომ ეს იქნება ალბათ თავარი 2019 წელს. პუნქტობრივად გამოვყოთ 2018-ის ნაწილში ეს ზოგადი შეფასებად მივიღებ ამ ნაწილს. საერთო ხაზი, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, რომ შეიძლება სუბიექტურად რომ არის უფრო უკეთესი ხედვა ვიდრე თქვა პოპულისტური განცხადებები, საერთო ხაზიდან გადახვევები სად იყო თქვა ყველაზე კაფიო კონკრეტულ გადაწყვეტილებებში და იყო თუ არა 2018-ში გადაწყვეტილებები, რომელიც რაღაც ფორმით დაეხმარება მათ შორის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას, ეკონომიკური ზრდის გაუმჯობესებას და ასე შემდეგ. დიახ. გადახვევები იყო ძალიან მარტივი. თუ ჩვენ გვჯერა თავისუფალი ბაზრის, მაგალითად საბანკო სექტორში ფინანსურ ინსტიტუტების, არა მარტო საბანკო სექტორის უნდა ვაცადოთ, როდის მაგალითად საპროცენტო განაკვეთები თავად დაიკლებს, ეს ტენდენცია იყო, როდის ბანკები, მით უმეტეს ის მსხვილი ბანკები, რომლებიც საერთაშორისო ბაზარზე არიან, როდის თვითონ მიხვდებიან თავიანთი პასუხისგებლობიდან გამომდინარე, რომ არ შეიძლება ადამიანს 227%-ში სესხი მისცენ და ეს მათ რეპუტაციულად მნიშვნელოვნად დააზიანებს. ეს იქნებოდა თავისუფალი ბაზრის მიერ. ჩვენ ამის ნაცვლად გავიგეთ განცხადებები ყველაზე მნიშვნელოვანი პირებისგან ალბათ პოლიტიკის განხორციელების კუთხით ამ ქვეყანაში, რომ ისინი ანგრევენ ქვეყანას, ჭამენ რაღაც ესეთი ტერმინები იქნა გამოყენებული. ამავდროულად ვატარებთ საპენსიო რეფორმას, რომლის წარმატება დიდწილად იქნება განპირობებული იმაზე, სწორედ ბანკებში, იმიტომ რომ პირველი 5 წელი ან ფასიან ხალხებში უნდა ჩაიდოს სახელმწიფოს დიდი ნაწილი, ან ასევე დიდი ნაწილი მოხდება ბანკებში. ისინი რამდენად ეფექტურად ამას გამოიყენებენ და რამდენად დააკრედიტებენ ეკონომიკას ისეთ თამაშის წესებით, რომელიც უფრო მეტად ხელს შეუწყობს. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი გადახვევა. ასევე აუცილებლად შეიძლება შევეხოთ იგივე თქვა, რაც მოხდა არჩევნების მეორე ტურის წინა დღეებში, როდესაც უბრალოდ ვალების განულების პროგრამა, რომელიც გამოყენებული იქნა როგორც პოლიტიკური ინსტრუმენტი და მნიშვნელოვნად დააზიანა რაღაც სტაბილურობის განცდა ქვეყანაში, იმიტომ რომ როდესაც ხელისუფლება მსგავს ნაბიჯს დგამს, ეს მომავალში ერთის მხრივ ხალხის განაჩენს მოთხოვნას, რომ მსგავსი რაღაცეები მოსთხოვოს ხელისუფლებას თუ ოპოზიციას და ამავდროულად უფლებას აძლევს მომავალში პოლიტიკურ პარტიებს, რომ მსგავსი არათუ დაპირებები გასცენ, არამედ განახორციელონ ესეთი
ეფექტები. მეორე ნაწილი, ანუ ჩვენ ის მთელი ის პოლიტიკა, რომ თუ შევუმცირებთ ადამიანებს სესხებზე ხელმისაწვდომობას, თუ უფრო გაუმკაცრებთ, ამითი ისინი უფრო მეტად ჩაერთვებიან ეკონომიკურ აქტივობაში, გამოჩნდებიან სამუშაო ბაზარზე და თითქოს ისინი გააქტიურდებიან, ეს გვესმის როგორც გამართლება იმისი, რომ მნიშვნელოვანი რეგულაციები შემოწმება. ასევე მათი თქვა არასწორი განწყობა. ეს არ არის, რასაც თქვათ, თავისუფალი ბაზარის ჩვენ რეალურად შემოგთავაზებთ და თავისუფალი ბაზარი უფრო მეტად მიენდობოდა ამ ადამიანებს და მათი გადაწყვეტილების მიღების პროცესს. ჩვენ მათ უთხარით, რომ შენთვის ახლა არ არის კარგი სესხი, რომლითაც შენ შეიძლება ტელეფონს ყიდულობ და ამის ნაცვლად ჯობია შენ ცოტა ხანი გაიჭირო იყო ტელეფონოთ, მაგრამ აგერ არის სამუშაო ბაზარი და მოდი იქ მოდი და უფრო მეტად გააქტიურდი, ვალი აღარ გექნება, მაგრამ სესხიც აღარ გექნება. ტელეფონიც არ გექნება, მაგრამ უფრო მეტი შესაძლებლობები გექნება, იმიტომ რომ მაგალითად პირობითად არ იქნები შავსიაში. ხო, ეს უფრო მეტად პატერნალისტური მიდგომაა, ვიდრე ის, რასაც ისინი თქვა დეკლარირებულად, იგივე როგორც პოლიტიკის განხორციელებაში ასახელებენ და მათ შორის, რა თქმა უნდა, არის ბალანსი, უბრალოდ მე ჩემი აზრით უფრო მეტი კომუნიკაცია საჭირო, არა ჩემთან და თქვენთან, უფრო ალბათ კერძო სექტორთან, რომ სად მივდივართ, ანუ რა არის ის შემდეგი ნაბიჯები, რომელსაც ფიქრობთ კერძო სექტორის სულ კომუნიკაციის პრობლემაა ამ სტუდიაში. მე პრინციპში ყველას ვეკითხები ხოლმე ამ კითხვას, ვინც აი ამ თემებზე ვინც ყავს ხოლმე სტუმრად, ჩავარდნათ და გამოწევოთ. პრინციპში სუბიექტური იქნება ჩავარდნა. რჩება თუ არა სასამართლო როგორც ეკონომიკის შემოფერხებელი ფაქტორი, არსებული სიტუაცია რაც სასამართლოში არის და არის თუ არა ეს ერთ-ერთი ყველაზე სასწრაფო სფერო, სადაც უნდა მოხდეს გამოსწორება სიტუაციის რადიკალურად. ეს ხო არ არის, ბევრს გონია რომ მარტო რაღაც იურიდიული განშტოება აქვს ამას და რაღაცა ვერ ხედავს სხვადასხვა მნიშვნელოვანი მიმართულებებს. ანუ რეალურად ჩემი თვალსაჩინო სასამართლოში არსებული სიტუაცია მნიშვნელოვანი ტორმოზი არის ეკონომიკის ზრდისთვის. დიახ, ანუ ჩვენ ნებისმიერ რაღაც კონკურენტუნარიანობის ინდექსს როცა უყურებთ, საკუთრების უფლების დაცვა, კანონის უზენაესობა და ასე შემდეგ ინდიკატორები არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განმაპირობებელი ქვეყნის კონკურენტუნარიანობის და მას განსაზღვრავს. ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე რომ დემოკრატია გვაქვს ძალიან მაღალი და ეკონომიკური განვითარება გვაქვს დაბალი. და რო ავიღოთ რაღაც ეკონომიკური, იქნება ეს არის გადასახადები თუ რაღაც სისტემა რომ დღეგის დაბრუნების ან ასე შემდეგ. ხო რაღაც ტექნიკური საკითხები, რომელთაც მოწყობილი ეკონომიკა და პირობითად არაეკონომიკური საკითხები, როგორც არის თქვა სასამართლო, საკუთრების უფლების დაცვა რაღაც რამდენად მიკერძოებულად მიიღება გადაწყვეტილებები. მე მგონია რომ დღეს საქართველოში უფრო ეს ახდენს აფერხებს ასე თქვა ეკონომიკურ განვითარებას, ვიდრე ის რომ თვითონ ეკონომიკა არ არის მოწყობილი სწორედ და რაღაც არ არის გადასახადების სტრუქტურა სწორი ან არ არის აქცენტი თქვა თავისუფალ ვაჭრობაზე ან რაღაც. პირიქით იქ თითქოს ყველა პირობა არის შექმნილი იმისთვის რომ მოიზიდო თუნდაც უცხოური ინვესტიცია, მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ მაგალითად მესამე კვარტალში ქონდა ჩავარდნა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების და ის რაც ქონდა იქიდან ძალიან დიდი ნაწილი იყო რეალურად რეინვესტირება და ჩვენ ხედავთ რომ ახალი ინვესტიციები საკმაოდ შენელებული ტემპით შემოდის ქვეყანაში და ესეც ალბათ ჩვენ სულ საუბრობთ იმაზე რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არის ალბათ ეკონომიკის მომავალი ზრდის მთავარი განმაპირობებელი. ხანდახან იგივე თქვათ ეკონომიკის მინისტრისგანაც გვესმის რომ შეიძლება ესე არ იყოს და მაგალითი მოყვანილი იყო რომ შეიძლება შემოვიდეს უცბად ფული შოვოს და წაიღოს და ეს არ იქნებოდა წამახალისებელი, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას რომ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს ძალიან ხშირ შემთხვევაში მოყვება კონკრეტული ცოდნა როგორც ბიზნესის კეთების, ასევე ცოდნა უცხოური ბაზრების შესახებ, ასევე ის გამოცდილება, რაც მათ უკვე დაგროვილი აქვთ საერთაშორისო ბაზრებზე, აი მსგავსი გამოცდილება ითარგმნება სწორედ იმ განათლების ნაკლებობაში, თქვა საქართველოში და ამ პრობლემის მოგვარების გზაც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჩვენ როცა საუბრობთ განათლებაზე, ეს არ ნიშნავს, რომ ცოტა ადამიანი ყავს, ვისაც პირობითად დიპლომი აქვს რაღაც სპეციალობით. ხო, ჩვენ ყავს ცოტა ადამიანი, რომელმაც იცის თანამედროვე სამყაროში, თანამედროვე ბიზნესის პირობებში, როგორ იყოს უფრო პროდუქტიული და როგორ შეძლოს უფრო ეფექტურად თავიანთი საქმიანობის წარმართვა. ამიტომ ჩემი აზრით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები სწორედ ამ კონკურენტუნარიანობის ამაღლების ერთ-ერთი შესაძლებლობა იქნება. რომ შევაჯამოთ, ანუ რაღაც პირდაპირ მაჩვენებლები რო ავიღოთ, თლიანი შიდა პროდუქტის ზრდა გვექნება დაახლოებით 5%-თან ახლოს ალბათ წლის ბოლოს, რაც არის ისევ ნორმალური მაჩვენებელი, შორს არსად წაგვიყვანს, მაგრამ არც ძალიან უკან დავხევს. ექსპორტ-იმპორტის მიმართებაში მიუხედავად იმისა, რომ ექსპორტი იზრდება ბოლო წელია, სალდოც გაზრდილია, ანუ ის ფაქტორი, რომ ჩვენ რაღაც უფრო მეტად შევძელით ჩანაცვლება არა, სხვათა შორის მან
მნიშვნელოვანი ახალი ბაზრების ეფექტს შევხედოთ, იგივე თქვა ჩინეთის და ევროკავშირის, რაც უფრო შედარებით ბოლო პერიოდში გაიხსნა და აქ შევძლოთ კონკურენტუნარიანობის გაზრდა. უცხოური ინვესტიციების რაღაც ერთი სტაგნაცია გვაქვს და ალბათ უფრო მეტი ანალიზი ჭირდება კონკრეტულად ეს ამის გამომწვევი მიზეზებს. და საბოლოო ჯამში ის ყველაფერი რეგულაციების კუთხით, საპენსიო რეფორმის კუთხით და ამ შემდეგ ჩემი აზრით საჭიროებს ძალიან მნიშვნელოვან ანალიზს, როგორც კი წელი დაიწყება. აქამდეც უნდა გაკეთებული იყო ეს, მაგრამ ჩვენ როგორც ქვეყანას დღეს არ გვაქვს არც ნება და რაღაც კუთხით არ შესაძლებლობა რომ ჯერ გავზომოთ რაღაც და მერე მივიღოთ გადაწყვეტილებები. რომ რეალურად შარშან წილობ სტუდიაში ამ დროს ყოფილიყავი, ზუსტად იგივე გამოწვევებს ასახელებდი, რაც დღეს თქვი. ან ზუსტად იგივე რჩება, რაც ძირითადი ნაწილი ყოველ შემთხვევაში. მაგიტომაც თქვენით. კი, ამბია. თუმცა იგივე თქვა პოლიტიკური კუთხით ბევრი ახალი ცვლილება იყო და იგივე თქვა იმ რეგულაციების კუთხით, რაც საბანკო სექტორზე ამხელა საბანკო სისტემაში ამდენი ახალი რეგულაციას ყოველ შემთხვევაში ჩვენ უფრო გვესმოდა არა მთავრობის წევრებისგან, რომ ეს პრობლემაა, მაგრამ წელს ჩვენ ნახეთ, რომ ხელისუფლებამ რეალურად ძალიან კონკრეტული მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა. ერთი დადებითი რაც მინდა გამოვყო, არის რომ ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული რეგულაციის გავლენის შეფასებები კეთდება, რაც ეხლა ვიწყებთ ამასაც ჭირდება ალბათ გარკვეული კულტურა და იმედი მაქვს, რომ მომავალში უფრო მეტად იქნება ეს მეთოდები აპრობირებული, იმისთვის რომ რეალურად კვლევაზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები მივიღოთ უფრო მეტად პოლიტიკის წარმართვისთვის. მადლობა გიორგი პაპავას, ბედნიერი წელი მას, ჩვენს მაყურებელს, ილიანის ბიზნესის სკოლის ასოცირებული პროფესორი აჯამებდა ჩვენთან ერთად წელს, არ მოგაკლდებათ მისი ყურადღება და ანალიტიკა 2019-შიც. სტუმარს გავაცილებ და Forbes-ის 2018 წლის კიდევ ერთი გამარჯვებული კომპანიის აშჯორჯია დირსის გენერალური დირექტორი ბესო ჯუფურავილი იქნება სულ მალე ჩვენი სტუდიის სტუმარი. Forbes-ის 2018 წლის პარტნიორი კომპანიის დირექტორი გვერდება საქმიანი დილის სტუდიაში. მგონი რაღაც კომპანიის დასახელება და არც მისი წარდგენა დამატებით საჭირო. ადევნებთ თვალყურს ამ დაჯილდოების ცერემონიალს. სრულიად არაჩვეულებრივი შედეგების მქონე კომპანიის დირექტორია ჩვენთან ბესო ჯიფურავილი, სწორედ მან და მისმა გუნდმა მოახერხეს დაახლოებით წელიწად ნახევარში, ისაც თავის დროზე სრულიად შეუსრულებელ მისიადად შეიძლებოდა მოგჩვენებოდათ. 2018 წლის ბოლოს კომპანია უკვე ახერხებს, რომ გაყიდვების ტემპის ზრდის შედეგად დირსის დამფუძნებელს და საქართველოს ერთ-ერთ მნიშვნელოვან ინვესტორს შაჰინ მოუსუმოვს სხვა პროექტებშიც შეეხიდოს. ეს პირადად ჩემი დაკვირვებაა და შეფასებები, თუმცა დირსის და აშჯორჯიას ირგვლივ ბევრი საინტერესო ამბავი ხდება, რაც გვაძლევს საფუძველს, რომ წელიწადით შევაჯამოთ და 2019 წლის გეგმებზეც უფრო დეტალურად ვისაუბროთ, ის რაც ვერ მოხერხდა რესპუბლიკას სცენიდან საზეიმო ცერემონიალისას. ასე რომ ქალბატონებო და ბატონებო, ბესო ჯიფურავილი, აშჯორჯია დირსის დირექტორი. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. მიხარია, რომ ესეთი ტემპის შემდეგ მაინც მოახერხეთ და ბაქოდან კვლავ ჩვენთან ერთად. კი, აუცილებლად, ძალიან დიდი მადლობა, რომ წლის ბოლოს შეჯამების საშუალებას მაძლევთ. ბევრი საკითხია კიდევ განსახილველი. მაინც ამ 2018-ის მონაგარზე ბესო ის რაც თქვა სიუჟეტებით ვერ გადავეცით, იმიტომ რომ ეს მაინც დაჯილდოების ნაწილი იყო და ამდაგვა როგორ შეიძლება 2018 წელი შეფასდეს თქვენი გადმოსახედიდან და გეგმებზე უკვე მერე ვისაუბროთ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ძალიან რთული წელი იყო, ძალიან ბევრი გამოწვევა იყო. Forbes-ის ჯილდო კულმინაცია იყო, თავისთავად ძალიან დიდი სიურპრიზი იყო ჩემთვის და ამის გამო ჩვენი კომპანიის სახელით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ჩემ კარიერაში აუცილებლად დარჩება ეს როგორც მნიშვნელოვანი მოვლენა. რაც შეეხება შედეგებს, ჩვენ დღითი დღე, ანუ მთელი წლის განმავლობაში ვეწევოდით ისნის რაიონის პოპულარიზაციას და თავისთავად ჩვენი უძრავი ქონების რეალიზაციას უწყობდა ხელს. ჩვენ მივაღწიეთ ნიშნულს, რომელიც არის ყოველი მეოთხე ვიზიტორი ჩვენს ტერიტორიაზე, ანუ ისეთ საინტერესო დირსის პროექტი, ყოველი მეოთხე ვიზიტორი იძენდა ბინას. ეს არის ჩვენი დაინტერესებული ადამიანებიდან ყოველი მეოთხე მიყიდა ბინა 2018-ში საშუალოდ. რაც არის ძალიან კარგი ნიშნულია, ვისაც ეს მისეს, ანუ რაზე მაქვს საუბარი, აუცილებლად მიხვდება.
ამის გარდა ჩვენ მქონდა რეკორდული მაჩვენებლები გაყიდვების, ვფიქრობ, რომ სწორად მოვერგეთ იმ ბაზრის ფორმირების პროცესს, რაც წელს დაიწყო და ალბათ მომავალ წელს კიდევ გაგრძელდება და რაღაც პროდუქტების ცვლილება მოგვიწევს მომავალ წელსაც. და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ჩვენი შედეგების შესახებ ინფორმაციები ალბათ მომავალი წლის პირველ კვარტალში ბაზრის კვლევის კომპანიები დადებენ და იქ გამოჩნდება უკვე რომელ რეიტინგში რომელ ადგილზე ვართ. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საპატიო ადგილი გვექნება და მომავალი წლისთვისაც ვემზადებით ახალი ბაზრის გამოწვევების მიხედვით, ახალი რეგულაციები, მოთხოვნები ბაზარზე შეცვლილია. შემცირდა კვადრატულების მოთხოვნა, ერთეულ ოჯახზე, ცოტა. უფრო პატარა ფართს კი, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ უკვე დაგეგმილი ქონდა შემდეგი ეტაპი და პროექტიც არსებობს ამის მშენებლობის ნებართვით, ეხლა დავიწყეთ გადალაგება, პროექტის შედარებით აქცენტს ვაკეთებთ მცირე ზომის ბინებზე, რა თქმა უნდა, დიდი ზომის ბინებიც იქნება, აქ საუბარია 40 კვადრატულიდან 90 კვადრატულზე იქნება ნავირების საშუალება. ვისაც უნდა გაერთიანება, სწორედ ისეთ პროექტს გავაკეთებთ, რომ გაერთიანებს და დიდი ბინაც იქნება, ამიტომ ვცდილობთ, რომ შემდეგი პროექტი მოვარგოთ ბაზრის ახალ გამოწვევებს. ყველანაირ მოთხოვნას რეალურად რომელიც არსებობს ფასიდან თუ თქვათ შესაბამისად ინტერესიდან გამომდინარე. კი, ეხლა რეგულაციების მიხედვით ფასები მშენებლობის ცოტათი იზრდება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სახანძრო სისტემთან დაკავშირებული რეგულაციებს გულისხმობთ? დიახ, ანუ მაგასაც გულისხმობ, ასევე ცოტა გართულდება დაკრედიტების კუთხით საკითხები, შესაბამისად, უფრო დაბალ ბიუჯეტიან, ჯამში დაბალ ბიუჯეტიან ვინებზე ვაკეთებთ აქცენტს. კვადრატულობა შეიძლება არ შეეხოს პირიქით გაიზარდოს, თუმცა ჯამში ვინის ღირებულება უფრო შედარებით დაბალ ბიუჯეტიანი იქნება. საინტერესო არის თვითონ უბნიდან გამომდინარე ხომ არ არის ეს ინტერესი თქვენი დაკვირვებით, იმიტომ რომ მაინც შედარებით ცენტრა, ანუ ისნის ტერიტორიაზე მაინც ვისაც დაბალი ბიუჯეტი აქვს გათვლილი თქვათ იგივე ბინაზე, უფრო ისინი მოგმართავენ და თქვენი ფასებიდან გამომდინარე თავის მხრივ ირჩევენ. ზოგადად, ანუ ბაზარს თუ შეაფასებთ, ანუ ყველაზე დიდი წილი, ანუ საშუალო და დაბალი სეგმენტი არის და შესაბამისად ანუ ესე ვერ ვიტყოდი რომ მაინც ისანში არის ესეთი ფასები ან ესეთი მოთხოვნები. დიღომი არის ერთ-ერთი აქტიური უბანი, დიღომში ყველაზე დაბალი ფასებია დღეს და მიუხედავად მაგისა, ანუ მაინც პატარა ფართებს თავაზობს მწარმოებელი, ანუ მშენებელი კომპანიები ბაზარს. ამიტომ მაინც განსაკუთრებულად ესე ისანს ვერ ვიტყოდი. ვფიქრობ, რომ ზოგადი ფონი არის. როდისთვის გეგმავთ, რომ ეს პროექტის გადაწყობის შემდეგ უკვე მშენებლობის პროცესი დაიწყოს და რა ეტაპზე არის ის გამწვანებითი სამუშაოები, რომელიც 2018-ში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი იყო დირსის კომპლექსში? კი, ანუ მომავალ წელს სამბევრი პროექტი გვაქვს ახალი, მათ შორის არის ანუ მშენებლობის ნაწილი, გადალაგებით უკვე გადავალაგეთ პროექტი და ალბათ შევიტანთ მალე განაცხადს მშენებლობის ნებართვის განახლებაზე. ეს გვერდზე რომ მოვიტოვოთ, ანუ ჩემთვისაც პირადად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის გამწვანების პროექტი. იცით რომ მთელი წლის განმავლობაში თბილისის მერიასთან და რთული მოლაპარაკებების შემდეგ დავასრულეთ შეთანხმება და მინიმალური მოთხოვნა რაც ახლა ჩვენი შეთანხმებით არის 7.5 ჰექტარი 75,000 კვადრატულზე გვაქვს ვალდებულება რომ ავაშენოთ საზოგადოებრივი პარკი, თუმცა ჩვენ კონსულტაციებით შიგნით დამფუძნებელთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ ეს პარკის ტერიტორია დაახლოებით 14 ჰექტარზე გავრცელდება. ანუ მთელი ტერიტორიის 14 ჰექტარი, 47 ჰექტარიდან იქნება საზოგადოებრივი პარკი. მიუხედავად იმისა, რომ ისანში ძალიან ბევრი არის გამწვანება და ბევრი სკვერები არის, ასევე ყველაზე დაბალი ნიშნული არის ჰაერის დაბინძურების. მიუხედავად მაგისა, ანუ დიდი პარკი ისანში არ არსებობს, ეს იქნება უნიკალური პარკი იქიდან გამომდინარე. თბილისშიც უნიკალური პარკი, რომ მტკვრის სანაპიროზე მხოლოდ ერთადერთი სასეირნო და დასასვენებელი ადგილი იქნება და ამასთანავე ბულვარი რამდენიმე კილომეტრის სიგრძის იმედი მაქვს მომავალში კიდევ შეიძლება მაგის გაგრძელება და არის მაგის რესურსიც და ეს იქნება უნიკალური პარკი როგორც თბილისისთვის, ასევე ისნისთვის და აბსოლუტურად ღია ყველა სხვა სამეზობლო უბნებიდან. ანუ არა მხოლოდ თქვენი კომპლექსის მაცხოვრებლებისათვის.
კარგი ამბავია მე მგონი ეს. ძალიან კარგი ამბავია, იმიტომ რომ აქცენტს ვაკეთებთ ჯანსაღი ცხოვრების წესზე, მასტიმულირებელ სივრცეებს ვაკეთებთ, იქნება ყველას შესაძლებელი, ანუ მოედანი თუ კი რამე სპორტი არსებობს, ყველას იქნება შესაძლებლობა. მაგის გარდა ეხა პარკის მშენებლობამდე უნდა გადავაკეთოთ ერთ-ერთი მოედანი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ კალათბურთის სტრიტბოლის პროფესიონალური სტანდარტების მიხედვით გვინდა ერთი მოედნის აწყობა, სადაც ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში საზოგადოება აქტიური იქნება. და მომავალ წელს გვექნება ძალიან ბევრი შეჯიბრებები და წელსაც არ აკლებდით აქტიურობით ამ სპორტული ღონისძიებებს. კიდევ ერთი წელს უფრო ფეხბურთში გვქონდა. ანუ ეხლა კალათბურთის გულშემატკივრებს ექნება. ვფიქრობთ, რომ ეს საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ერთი სტრიტბოლის მოედანი არ დააკლებოდა თბილისს. არაწყენდა. ჩემთვის და სხვათა შორის ამ სტუდიაში მოსული ძალიან ბევრი სტარტაპ კომპანიისათვის, მათთვის, ვინც ახლა იწყებს ბიზნესს, ან გარკვეულწილად პირველ ნაბიჯები გადადგმული აქვს, იყო ძალიან საინტერესო შეთავაზება ფართების დათმობა, რომელიც სტარტაპებისათვის დირსმა გადაწყვიტა. ამ პროექტის განვითარების რა ეტაპზე ხართ დღეს? ვინმე უკვე არის თუ არა თქვენი მობინადრე, რომელიც საკუთარ ბიზნეს დირსში იწყებს და ვინც ის მომავალში რა ხდება? ეს პროექტი დავიწყეთ ლარისა პატარაიასთან ერთად, მისი ინიციატივის მოხდა თავიდან ამ პროექტის დამუშავების შემდეგ უკვე ფრთების შევასხით. ჩვენ ეს სამუშაო საზიარო სივრცეები გამოვყავით და ახლობით თავიდან გამოვყავით 30 ფართი, თუმცა პირველივე შეხვედრის შემდეგ, როდესაც პრეზენტაცია გავაკეთეთ, არ ვიცი სხვა სიტყვა დავარქვა მოვაწყდა ხალხი ან მათი პატრიოტიზმი. დღესდღეობით უკვე 100-ზე მეტი ახალი დამწყები ბიზნესმენი გვყავს კომპლექსი, რაც ვიცი სასიხარულო არის და ჩვენი კამერა და მიკროფონი დღეს უნდა ჩარევია. საინტერესო ხალხს აღმოჩნდა. იქ არიან ხელოვანებიც არიან, ბიზნესმენებიც და ვისაც უნდა ბიზნესი კეთება და ეხა იდგავს ფეხს ყველა. მოკლედ 2019-ში ბევრი და მოუსვენარი ამბავი გვექნება. კი, აუცილებლად მინდა აღვნიშნო სტუდენტური პროექტი, რაც თქვენ ეთერში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორთან ერთად გავაკეთეთ, ანუ გარდა იმისა, რომ გქონდა რაღაც პროექტი და ის დავასრულეთ წარმატებით, ამის გარდა ჩვენ შეთანხმების ფარგლებში გქონდა სტაჟირების პროგრამა, მინდა იცოდეთ, რომ 20-ზე მეტმა სტაჟიორმა გაიარა უკვე სტაჟირება დირში, ძირითადად მარკეტინგი, გაყიდვები და იურიდიული, თუმცა მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მრავალრიცხოვანი სტუდენტები დავასრულეთ. გარდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა, ასევე კავკასიის უნივერსიტეტიდან მოვიწვიეთ შემდეგ რამდენიმე სტუდენტის და ამას მომავალ წელს გავაგრძელებთ. დარჩენით როგორ არ დარჩა? დარჩა ბევრი დარჩა. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ საერთაშორისობრივი ამბები კონტროლი 2018 წლის განმავლობაში. ახლა ვცდილობ გავიხსენო რამ არ გამოჩეს, მაგრამ მგონია რომ მრავალფეროვანი იყო ხოლმე ინფორმაციები. თქვენი ვისარგებლოთ დირსის მოსახლეობას მიულოცავ დამდენ ახალ წელს. ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა, ანუ რამდენჯერმე შევხვდით ამ მუშაობის პროცესში სხვადასხვა საკითხებზე. ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ არის უაღრესად კულტურული და განათლებული ხალხი დასახლებული და ეს ალბათ მომავლისთვისაც იმის განვითარებისთვის ძალიან კარგი საკითხი იქნება. Pesuji Kurauli as Georgia Dirsis დირექტორი, ჩემგან კიდევ რახან ბესომ უკვე დირსის მოსახლეობას მიულოცა დამდეგი დღესასწაულები, მე დირსის არაჩვეულებრივ გუნდს, as Georgias არაჩვეულებრივ გუნდს, ბესოს გუნდს ულოცავ დამდეგ დღესასწაულებს, მადლობა არაჩვეულებრივი პარტნიორობისთვის და წარმატებები კიდევ თქვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, როგორც კი სტუმარს გავაცილებთ. ნინი ლოგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ვიდრე რეკლამაზე გავალთ. ბევრის მოსწრება გვინდა და გიორგიმ იჩქარასდა, მაგრამ ეს არაფერი, ასე თუ ისე 2018 ყავს განსაცილებელი და იქამდე 2019-ის დასახვედრათაც უნდა მოემზადოთ. ანუ კაჭოხაძე მსოფლიოს მასშტაბით ახალი წლის განსაკუთრებული აღნიშვნის ტრადიციის მქონე ქალაქები უკვე გაგვეცნო, მაგრამ უმეტესობა ალბათ მაინც თბილისში შეხვდება დამდეგს. მოგზაურობა კარგია, მაგრამ არც დედაქალაქში განწყობის შექმნისთვის დაიშურეს ძალღონე, საგანგებოდ მორთული ქუჩებით, სხვადასხვა უბნებში გამართული შედარებით მოკრძალებული თუ მასშტაბური კონცერტები თბილისელებს შობა ახალი წლის დადგომის მოახლოებას ნამდვილად არ დაავიწყებენ და მაინც როგორ დაგვეგმოთ ახალი წლის უქმე დღეები მხიარულად და როგორია არჩევანი ამაში სრულად ნინი ლონგურაშვილი გაგვარკვევს, რომელიც დედაქალაქის მთავარ ნაძვისხესთან დილიდან მივიდა ნინი დილამშვიდობის ქუდით საუხურავს.
დილამშვიდობის ანა მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელსაც. თბილისის მთავარ ნაძვისხესთან დილიდან ხალხმრავლობა არის აქ საახალწლო სოფელი 1 საათში, დაახლოებით 12 საათზე უკვე გახსნილად უნდა გამოცხადდეს. ამიტომ ვინც აპირებს აქ მოსვლას ძალიან თბილად უნდა ჩაიცვას, იმიტომ რომ ძალიან ცივა დაახლოებით -1500 გრადუსი არის, მაგრამ აქ ვიღაცები ძალიან თბილად არიან და მე მინდა მზღაპრულ სამყაროში ზღაპრული და სუპერ გმირები გაგაცნოთ. ბავშვებს აქ აი ასეთი გმირები დახვდებიან. ტროლი აქ არის, გამარჯობა. მეორე ტროლიც აქ არის, ურჩხულიც დახვდებათ აქ ბავშვებს. მონსტრების კორპორაცია, როგორ ახარ? აი ესეთი სუპერ გმირები დახვდებათ აქ ბავშვებს. მაშა დედათვიც აქ არის. ჩვენი ვირიც აქ არის, გამარჯობა. დაგველაპარაკები? არ დაგველაპარაკები? კარგი. სუპერგმირები მოკლედ ბავშვებს აქ რომ მოვლენ დახვდებიან და ესენი არ არიან სრული შემადგენლობით, კიდევ შემოუერთდებიან სულ ცოტა ხანში. 12 საათზე როგორც თქვი უკვე გახსნილად გამოცხადდება საახალწლო სოფელი. დღეს 8 საათზე უკვე პირველი კონცერტი დაგეგმილი არის და როგორც შემთხვევით არის ცნობილი, თოვლის ბაბუაც აქ უნდა მოვიდეს 8 საათზე. ის თოვლის ბაბუა აი მერმა რომ სკაიპით ესაუბრა ლაპლანდია თბილისი რო დაუკავშირდა ერთმანეთს. ჩვენთან ერთად ახლა არის სოფიო ხუნწარია, თბილისის მერის მოადგილე, რომელიც პირველ გახსნილ ჯიხურებს უკვე ათვალიერებს. მოგესალმებით. მოგესალმებით. თქვენ ხედავთ ალბათ კაცში რა ლამაზი ნივთები არის. ძალიან და როგორი ზღაპრული სამყარო გაგიკეთებიათ ბავშვებისთვის და არა მარტო ბავშვებისთვის და როგორც მერმა აღნიშნა, ყველა ასაკის ადამიანს შეუძლია მოსვლა. აი რა დახვდებათ ამ ყველა ასაკის ადამიანს აქ მოსვლა. რასაკროლია მაქსიმალურად ვიცადეთ, რომ ყველა ასაკის ადამიანისთვის ყოფილიყო გათვალისწინებული საახალწლო სოფელი, რომელშიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა და მართლა ზღაპრული არის. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კონცეფცია არის, რომ ყველაფერი ერთ სივრცეში და ალბათ გაამართლა ამ კონცეფციამაც, იმიტომ რომ მთავარი ნაძვისხე გალა კონცერტი, საახალწლო საშობაო ბაზრობა, კულინარია, ორი სცენა ბავშვებისთვის და თემატური კონცერტებისთვის. ყველაფერი არის ერთად წელს და ესეც ქმნის გარკვეულწილად ჯადოსნურობას. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მცირე მეწარმეების თბილისური ბაზარი, ასე ქვია, ეკოპოლიტიკის მიერ ორგანიზებული არის ეს თბილისური ბაზარი. სწორედ ამ სივრცეში რა ხდება? ხალხთან მიგიყვანოთ, იმიტომ რომ თემატურია. აი შემოგვიერთდნენ თოვლის ბაბუებიც. სოფო, იმედია ჩვენ მაყურებელს აი ამ არაჩვეულებრივ მუსიკის ფონად ჩვენი საუბარი შესმით. უნდა ვილაპარაკოთ, ვინაიდან თოვლის ბაბუების მარში გვაქვს ახლა. დღეს ყველას ველოდებით საღამოს 8 საათზე პირველი რესპუბლიკის მოედანზე. იმისთვის რომ შევხვდეთ ჩვენს თოვლის ბაბუებს, ორს თოვლის ბაბუას და სანტა-კლაუსს, ისინი ერთმანეთს შეხვდებიან. ლამაზი სანახაობა იქნება, იმიტომ რომ გარკვეულწილად შოუ არის დადგმული. თოვლის ბაბუა მოდის სვანეთიდან მოაცილებენ ჩოხოსტები ალილოებით, ხოლო კულმინაცია იქნება სანტა-კლაუსის ჩამოსვლა და როგორ იქნება ეს ყველაფერი, ამას ერთად დავხავთ. ზღაპრული სამყარო ელოდებათ აქ მოსულ მსმენელებს და სტუმრებს. აი ასეთი გარემო არის უკვე დილიდან საახალწლო სოფელში. იმედია კარგ განწყობაზე დაგაყენეთ თქვენი მაყურებლებით. მე ცოტა გავუცდები ამ ხმაურს. როგორც სოფიო ხუნწარიამ აღნიშნა, დღეს პირველი კონცერტი 8 საათზე საახალწლო სოფელში უკვე დაგეგმილი არის. 12 საათზე უკვე შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ, აქ ყველაფერი გახსნილი იქნება და ეს ყველაფერი ღონისძიებები, რომელიც 28 დეკემბრიდან დღეიდან 13 იანვრისჩემ გაგრძელდება, თბილისის მერიას დაახლოებით 2 მილიონ ლარამდე უჯდება. მადლობა ნინის. მოგეთ შეგვიძლია უკვე პარასკევის საღამოს დავგეგმოთ, ვისაც განსაკუთრებით გარეთ შეხვედრა და ბავშვებისათვის ასეთი ზღაპრული გარემოს ჩვენება სურს, თუმცა იქამდე ჯერ საქმიანი დილაა სამუშაო დროა ჩასატარებელი და არაჩვეულებრივი სტუმრები გვყავს გასამასპინძლებელი. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მათ უმასპინძლებთ.
ახალი წლის მოახლოებასთან ერთად სანტას სამფლობელოში საქართველოს ბანკის საიდუმლო სანტას ციმციმა როგორც კი აინთო თამაში დაიწყო და მთელი საქართველოდან ყოველს ვისაც ჯადოსნობაში მონაწილეობას სურს უკვე მესამე საჩუქრების გაცვლის ძალიან სახალისო პროცესში ჩაერთვნენ. თან წელს ყველა სეკრეტ სანტას თავისი დამხმარე ყავს და ამ დამხმარესთან ერთად უკვე ტრადიციად ქცეული საყოველთაო სანტას ორგანიზატორებმა საქართველოს ბანკმა ქართული წარმოების ხელშესაწყობად საგანგებო ბაზრობაც მოაწყოს. როგორ მიმდინარეობს ამ საიდუმლო სანტას თამაშის პროცესი? ამაზე მოგვიყვებიან ჩვენი სტუმრები ხათნა კაკაბაძე, საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი და გაგა დარსალია, რედბერის თანადამფუძნებელი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა მისთვის, რომ მოხვედით. წინა საახალწლო დღეებში განსაკუთრებით გადაღლილები, გათანგულები არიან საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტი, მისი ხელმძღვანელი და გუნდი და პარტნიორები. მათი ეს ხდება ყოველ წელს, ისევე როგორც ასოცირება ამ ბანკთან ახალი წლის არის პირდაპირ დაკავშირებული და ავიც ვეცდებით ახლა ძალიან მოკლედ, ძალიან არ გადავღალოთ ჩვენი სტუმრები, რომ ამბავი მოვყვეთ. წელს როგორ ჩაიარა ხათუნა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კი, ნამდვილად ესეა ახალი წელი, რატომღაც ესე ხდება, რომ საქართველოს ბანკთან ძალიან აქტიურად არის ასოცირებული. ძალიან კარგად ამ ეტაპისთვის რეგისტრაცია დასრულებული, 100,000-ზე მეტი ადამიანია დარეგისტრირებული და ახლა ვართ ყველაზე საინტერესო ეტაპზე, რასაც ქვია საჩუქრების შერჩევა და გაგზავნა. აქვე მინდა ვთხოვოთ ჩვენ სანტებს დარეგისტრირებულ ადამიანებს, რომ იჩქარონ, იმიტომ რომ საქართველოს მასშტაბით საქართველოს პოსტის სერვის ცენტრები ელოდებიან 31 დეკემბრის ჩათვლით მათ და რა თქმა უნდა ძალიან ელოდებიან ადრესატები. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მიიღონ საჩუქრები. ანა ისე კარგად ჩამოაყალიბა ყველაფერი, რომ ხო, მაინც თქვენ უნდა დაგიტოვოთ, წელს ვიცი, რომ ცოტა განსხვავებული არის, კიდევ უფრო მრავალფეროვანი არის და თან საახალწლო ბაზრობის მოწყობითაც დაკავდით, მოკლედ საქმე დაიმატეთ, მაგრამ სამაგროდ გაუმარტივდოთ საქმე იმ ადამიანებს, ვინც თამაში არიან ჩართულები და რა თქმა უნდა, მათ ვინც საჩუქრები უნდა მიიღონ. კი, ნამდვილად ასეა, წელს სიახლე გვაქვს ის, რომ გვყავს არაჩვეულებრივი ჩვენი სანტების, სრულიად საქართველოს სანტების დამხმარე რუდი. რუდი გახლავთ რუდოლფის შემოკლებით, ესე ვთქვათ, სახელი და ჩვენი ვერსია რუდი წითელცხვიროსანი. ეს არის მართლაც საოცარი, ძალიან საყვარელი, ძალიან საინტერესო პერსონაჟი, რომელიც ჩვენ სანტებს ეხმარება დაწყებული რეგისტრაციის პროცესიდან დასრულებული საჩუქრების შერჩევაში. უსაყვარლესი ტიპია, მართლაც, ამაზე დეტალურად კიდევ გაგა გვეტყვის, თუმცა იმდენად შეუყვარდა ხალხს ჩვენი რუდი წითელცხვიროსანი, რომ ჩვენ მეგონი ყველა იცოდა გვერდზე ვართ უკვე თვითონ მთელი პროექტის მასშტაბით, იმიტომ რომ მართლაც საოცრად კომუნიკაბელური, აქტიური ახალი წლის ექსპერტია, მოკლედ რომ ვთქვათ და ყველაფერი იცის ამის შესახებ. ხო, უნდა ჩააბიზნესმედიოს აუცილებლად რაღაცა და რუდი ექსპერტის გახადა. ეხლა მითხარი რუდოლფი ექსპერტზე, რომელიც არის არაჩვეულებრივი დარგში გვაყვა ექსპერტი და ეგეც შეიძლება ქართულად რუდი წითელცხვიროსანი. როგორ შეიქმნა რუდი და ვინ არის ის? რუდი არის სანტების დამხმარე ასისტენტი, რომელიც ეხმარება თითოეულ სანტას იმაში, რომ იყვნენ უფრო უკეთესი სანტები. ეს გულისხმობს იმას, რომ რეგისტრაციის პროცესში ეხმარება, რომ უკეთესი წერილი დაწერონ. მაგალითად, რუდი შეუძლია, რომ თქვენ დაწერილი წერილიდან შინაარსი გამოიტანოს და მიხვდეს შემდეგ თქვენ სანტა სავარაუდოდ შეძლებს თუ არა, რომ კარგად შეგერჩიოთ საჩუქარი, რაც დაწერეთ, იმის მიხედვით. მან შეუძლია, რომ გთხოვოთ, რომ რამე დაამატოთ, ან დააზუსტოთ, ან რაც ესეთი. ამის შემდეგ რუდი ეხმარება სანტებს უკვე იმაში, რომ გაიცნონ თავისი ადრესატები კარგად და კარგად შეარჩიონ საჩუქრები, იმიტომ რომ ახალი წლის ექსპერტი რო არის, ძალიან ბევრ საახალწლო საჩუქარსაც იცნობს, რომელიც აჩუქე ქართულის ფარგლებში არის შექმნილი ქართული ბიზნესების მიერ და აი ამ ძალიან ბევრიაც 1000-ზე მეტი ბიზნესი არის უკვე აჩუქე ქართულში ჩართული და 10,000-ზე მეტი პროდუქტი არის სასაჩუქრე, რომელსაც რუდი ძალიან კარგად იცნობს და შეუძლია, რომ რჩევები მიცეს სანტებს რა გაახარებს სავარაუდოდ მათ ადრესს. რუდი ბიზნესის ექსპერტია. რუდი მიცის თამაში ჩართული მონაწილეების სანტები ვინ არიან?
ეგეც იცის და სურვილებით იცის რა. მე ვინმე რომ გამოტეხოს ეს რუდი ვინ არის? ცოტა რთულად გამოსატეხი ექსპერტია რუდი. აი, ამიტომ თქვი საახალწლო ექსპერტია თქო, არ არსებობს წესები და არ ყოიოს. აი, ძალიან მკაცრად იცავს და იცის რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს გულით გაცემულ პატარა საჩუქარსაც კი. მიუხედავად იმისა, ანუ 3 წელი რო შევაჯამოთ, სადღაც 500,000-ზე მეტი ადამიანი იყო ჩართული ამ პროექტში. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ პატარა ქვეყანა ვართ და არ ვართ ბევრნი, ძალიან ბევრი სანტა გვყავს და ეს იყო კიდევაც წლევანდელი ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, მესიჯი იმ საოცარი ვიდეოსი, რომელიც JWT მეტრომ შექმნა, სადაც ამაზეა საუბარი, რომ ყველა შეუძლია იყოს სანტა. სწორედ აქედან გამომდინარე, წელსაც ძალიან ბევრი სანტა გვყავს, აქტიურად ველით ადრესატების გახარებას და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჩარშან წელსაც მოეწყო უკვე საშობაო სიქრით სანტას საშობაო მარკეტი გალერეა თბილისის შენობაში, სადაც ჩვენ სანტებს არა მარტო ადრესატებისთვის, აი თქვენც ნებისმიერ ჩვენთაგან შეუძლია საოცარი ქართული საჩუქრები არჩიოს. საქართველოს ფოსტის წარმომადგენლობაც იქვე არის და პროექტში ჩართული ადამიანები იქვე შეძლებენ ადგილიდანვე საჩუქრის გაგზავნას. ხაზგასმოვართ, წარმოებული, შექმნილი ქართული პროდუქტი, ეს ასევე ერთ-ერთი ის არის, ხო? ალბათ მთავარი თემა, რაც წამოწეულია რუდის და რუდის შემქმნელების მიერ. ნამდვილად, იმიტომ რომ Secret Santa არის ძალიან კარგი პლატფორმა ქართული ბიზნესებისთვის, ბევრი ქართული მცირე მეწარმე ქმნის პროდუქტებს, რომელიც არის სასაჩუქრე პროდუქტები. მოკლედ ახალ წელს ძალიან ბევრი ადამიანს რო გაუხარდება ეგეთი პროდუქტები. რომელიც სრულიად უნიკალური და განსხვავებულია ყველა ტრადიციიდან. იმიტომ ხელნაკეთია მათი ძალიან დიდი ნაწილი. და ზუსტად ამიტომ აი Secret Santa-ში რომ 500,000-ზე მეტი ადამიანი არის უკვე ჩართული, ეს ქართული ბიზნესებისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა არის იმისთვის, რომ თავისი პროდუქტები მიაწვდინონ ზუსტად აი ამ ადამიანებს, ვინც საჩუქარს ეძებენ ახალ წელს თავისი Secret Santa-s ადრესატებისთვისაც და თავისი მეგობრებისთვის ნათესავებისთვის და უძახს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის აქ ისიც, რომ რუდი იმდენად ჭკვიანია, ჯერ კი ძალიან პატარაა და მომავალ წელს გაცილებით უფრო ჭკვიანი იქნება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები დაიმახსოვრა და ამ ჩვენ ქართულ პატარა ბიზნესებს აძლევს გარკვეულ ტრენდებს და მიმართულებებს, იმიტომ რომ კარგად აანალიზებს ადრესატების წერილებს, ვის რა უნდა, რა არის უფრო ტრენდული, აქტუალური და რა მიმართულებები და შესაბამისად ჩვენ აჩუქე ქართულის პლატფორმაზე გაერთიანებულ ბიზნესებს ვაძლევთ მიმართულებას, რომ რა საჩუქარი იქნება მოთხოვნადი პირობითად, რო ვთქვათ, მაგალითად. მეგონი ის დროა რუდი BMG-ში მოვიწვიოთ, საქმიანი დილის რაიმე პროექტის თანაზომად. დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს იქნება. ამის შესაძლებლობა, რომ მოვიწიოთ. თათმინდაზე რო იყაროს. მაჟორიტარიულად. ყველანი გალერეა თბილისში, ქართულ პოსტას მიაღწიეთ, საქართველოს ბანკის არაჩვეულებრივი ამბავი არის ამოქოქილი ბოლომდე, ვისაც გსურთ, რომ გარდა იმისა, რომ ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებაში ჩაერთოთ, დაუჭიროთ მხარი ყველაფერსაც საქართველოში იწარმოება, მიიღეთ ამ ყველაფერში მონაწილეობა, საქართველოს ბანკი არც 2018 წლის მიჯნაზე იშლის თავისას და სრულად ბოლომდე ასოცირდება მასთან ჩვენთვის ყოველთვის გამორჩეული დღესასწაულები. ხათუნა უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. ბრძანებისთვის ხათუნა კაკაბაძე, საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი და გაგა დარსალია, რედბერის თანადამფუძნებელი. გაგა, მადლობა. მოგცეთ შევახსენოთ საიდუმლო სანტას თამაში ჩართულ მონაწილეებს, რომ 31 დეკემბრამდე ისინი შეძლებენ, რომ ადრესაც გაუგზავნონ საჩუქარი. და საჩუქარი აუცილებელია, იმიტომ რომ გაახალოთ და რეალურად იყოთ იმ ჯადოსნობის მონაწილეები, რაშიც ჩაერთეთ. სხვათა შორის Secret Santa არ არის არც ისე ვთქვათ ახალი ხილი არის და მათ შორის ყველა ცდილობს, რომ თავადაც ითამაშონ, ასე ხდება BMG-შიც და ერთი რუდი ყავს გიორგის Secret Santa-საც, რომელიც საქმიანი დილის მაყურებლებს ბოდიშს მოუხდის, რომ ასეთი ჩვენი საეთერო რაღაცას პირდაპირ ეთერში გამიკეთებთ. გამოვიყენეთ და გიორგის საჩუქარი იქნება პირდაპირ ეთერში. ამასობაში შემოგაემზადებიან მარიშკა და ანუკა და ისინი შემოგვერდებიან. გიორგი ძალიან დიდი ფანი ვარ და ძალიან ვაფასებ იმას, თუ ასაკეთებს, განსაკუთრებით ამ ბიზნეს ჟურნალისტიკაში, რომელიც აი ყოველთვის ვთვლი, რომ ერთ-ერთი რთული, ასე ვთქვათ, სფეროა ჟურნალისტიკაში. ულოცავ და ასე ვთქვათ, დიდი ფანები ვართ მისი, რასაც აკეთებს და როგორ აკეთებს. BMG არის ძალიან მაგარი, გიორგიზე აღარ ვლაპარაკობ. გიორგი ხო ძალიან მაგარი არის და რა ვიცი, ყველაფერში ძალიან მაგარი და უფრო მაგარი ყოფილიყო. ყველა სიახლე გიორგის მეშვეობით ცელდება და პირველ სიახლეს მისგან ვიგებ ჩვენ. ასევე
მინდა აღმოჩნდა ეს არის ჩემი მასწავლებელი, იმიტომ რომ პირველად პირდაპირ ეთერში მასთან ვარ და ძალიან კომფორტულად ვარ ხოლმე მასთან თავს და აი დღესაც ესე კარგად რო გამოდის და ეს გიორგის დამსახურება. მინდა მიულოცო დამდეგიშობა ახალი წელი. უსურვებ გიორგის რომ გაცილებით მეტი კონდეს სასაუბრო იმ წარმატებებზე, ახალ კომპანიებზე, ახალ საწარმოებზე გახსნილზე, რაც მგონია რომ მოხდება ჩვენს ქვეყანაში. გიორგი არის ყველაზე ობიექტური ადამიანი. უსურვებ იმას, რომ აი ეს მუხტი, რომელიც მას მოაქვს, რომ მე ალბათ ვერავინ ვერ დამითანხმებდა, ყოფილიყავი თუნდაც წამყვანი ან თანაწამყვანი, მაგრამ ის რაც შეუძლია მას ადამიანებს მიცემს თავისუფლების ხარისხი, მიცეს თვით დაჯერება იმისი, რომ მათაც შეუძლიათ, გონია რომ ეს მუხტი არ უნდა დაკარგოს. განსაკუთრებით გამოვყოფდი მის ხარდაჭერას ქალბატონების მიმართ. ჩემი გულწრფელი აზრი არის და ეს ბევრჯერ ჭირად საუბრებშიც მასთანაც და სხვასთანაც ვიტყვათ, რომ გიორგი ისაკაძე და BMG ასრულებს უმნიშვნელოვანეს როლს, რადგან ფაქტურად ყოველი დილა ჩემის და დარწმუნებული ყველა ადამიანის ბიზნეს სექტორში მოღვაწეობს, თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან უყურებს მის გადაცემას, არის მუდამ საინტერესო ნიუსები. მინდა მიულოცო BMG-ს და პირადად გიორგი ისაკაძეს დამდეგიშობა ახალი წელი და გისურვებთ წარმატებები და ბევრი საინტერესო გადაცემა მომავალ წელს. გიორგი ძალიან დიდი ხანია ვიცნობ და ის რომ მან შექმნა პლატფორმა, სადაც აი ეკონომიკური საკითხების განხილვა ხდება, ჩვენთვის გასაკვირი არ არის, რადგანაც ყოველთვის იყო ჩართული ეკონომიკური საქმიანობის ანალიზში და ვფიქრობ, რომ გაგრძელება ამ საქმის გამართულებით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. Georgi, please accept my most sincere wishes of the prosperous, happy, healthy and joyful New Year and all the best for the upcoming Christmas. It was a pleasure for me and really great privilege to meet you. Spend some time with you on your show and I very much hope you will be continuing this way and I hope during the course of next year there will be a chance to meet again. Best of luck to you and your team. Enjoy your Secret Santa. თული მისახვედრე არის, რომ გიორგი სანტას ბევრი რუტი ყავს და ვინ არის ეს სანტა, მას ცოტა მოგვიანებით გაიგებს. იქამდე საქმიანი დილის ეთერი ყავს, გიორგი ხილოთ სამშვება ახალ წელს, წინასწარ. დავა გამეხებული და ხა წარმოვიდგინე. მადლობა ყველა იმ რესპონდენტს, დიდი მადლობა ყველას მეგობრებო, არ ვიცი, ყველას არ ვიცი ამ სიუჟეტთან დაკავშირებით ჯერჯერობით და როგორც წესი არ ვიბნევი ხოლმე პირდაპირ ეთერში ეს რაღაცა უნარები გამომიმუშავდა, მაგრამ ამის მოლოდინი მართლა არ მქონდა და უბრალოდ მიხარია რომ BMG ამ კუთხითაც შედგა რომ არაფერი ეს ამდაგვარი რაღაცა წინასწარ შეთანხმება არ ხდება, მაგრამ ვიცი რომ ეხა მარიშკა და ანუკი უფრო მეტად გამახარებენ იმედია ყოველ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ დილამშვიდობთ. დილამშვიდობთ კიდევ ერთხელ ვინც ახლა შემოგვიერთდა, როგორც ეთერის დასაწყისში დავანონსეთ, ამჯერად გადავხედოთ უკვე ჟურნალისტების კურიოზებს, რომლებიც ჩვენს მაყურებელს დარწმუნებული არ ყოველთვის ძალიან აინტერესებს. ერთი როგორები ვართ ტელეეკრანებზე და მეორე როგორები კადრს მიღმა. მთელი წლის განმავლობაში თქვენ ჩვენ ვხედავთ სტანდარტულ სიტუაციებში, თემატიკაც უცვლელი გვაქვს ბიზნესი და ეკონომიკა, დღეს კი უფლებას ვაძლევთ თავს სტანდარტები დავარღვიოთ და განახოთ ჟურნალისტების სასაცილო უჩვეულო და განსხვავებულ ამპლუაში. მაშასე მოდით ერთად ვნახოთ საახალწლო კურიოზების საქმიანი დილის, ქალების ნარატივის, საქმის კურსისა და ანალიტიკის ჟურნალისტებისგან. ვნახოთ როგორი სერიოზულები არიან წარმატებული ბიზნეს პროექტების კონტენტის შემქმნელები, რა ეშლებათ და როგორები არიან უშუალოდ მუშაობის პროცესში. მე კი აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და წინასწარ მოგილოცავთ დამდეგშობა ახალწელს წარმატებულ და რა თქმა უნდა საქმიან 2019 წელს გისურვებთ. მოდით ვნახოთ. 3 2 1 Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. Jingle bells swing and jingle bells ring. Snowing and blowing up bushels of fire. Now ჩადექი ქარო. მე ვიხდი ყველაფერს მე. in the frosty air, what a bright time, it's the right time to rock the night away. Jingle bell time is a swell time. ახალი წლის სკოლაში მოხდი ამას და მას გავაგზავნე. ახლა კი შევხედოთ შიგნით, სადაც აქეთ აკარი. დღეს მე ქალების ნარატივის მაყურებლისთვის ერთ-ერთი ესეთი 60 მოვიდგე. ახლა კი შევხედოთ შიგნით, სადაც დამეთანხმებით, რომ საგადასახადო. იმედი თქვენ არ გაინტერესებთ ეს თემები? ყველა ღირსშესანიშნაობების აუმა პატარა. ეს საიდანაც განთავსებული. აი, ხომ მოხდა?
Teach me tiger. სიყვარულის ქალაქი ეს ის სახელია, რითაც იტალიის სიყვარულის ქალაქი ეს ის სახელწოდებაა, რითაც იტალიის პატარა ქალაქი ვერონა ნებისმიერ სიყვარულის ქალაქი ეს ის სახელია, რითაც სიყვარულის ქალაქი ეს ის სახელია, რითაც იტალიის პატარა ქალაქი ვერონა მსოფლიოში ყველა ადამიანისთვის ცნობილია. გაგრძელებს საქმიანობას. ისინი პერმანენტული აქციების გარდა ამისა, წინასაარჩევნო წინასახალწლო საჩუქრებით საკმაოდ მრავალფეროვანი არის. ჯვარი წერია და ამას კიდევ მარიამ ადამიანს არჩევნები მოუბრუნებია და Sai da minha frente que eu quero passar, pois o samba está animado. Ai, გვეყო. თაღიაშვილმა გვეყოფაო. არ ვიცი რა გვეყოფა, მე დიდი ეჭვი მაქვს. ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ეს ყველაფერი როგორ გაგრძელდება და რა იქნება, რომ ჩვენ მხოლოდ ვიწყებთ. დღეს ტრადიციული შეხვედრა გვექნება, მიუხედავად იმისა, რომ წინ BMG-ს კიდევ ბევრი ეთერი გერით, როგორც ქალების ნარატივი, ასევე საქმის კურსი. არა, დღეს იქნება ქალების ნარატივი და ანალიტიკა, ელენე კვანჭილაშვილი შეაჯერებს ყველაფერს. დღეს მინდა მაინც გამორჩეულად მოგილოცოთ, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში გამორჩეულად ახალი წელი და მინდა ერთი ვიდეო შემოგთავაზოთ, რომელიც გუშინ საღამოს გავრცელდა. ყოველ შემთხვევაში მინდა მადლობა გადაუხადოთ TBC Bank-ს ამ ვიდეოს შექმნისთვის. საკმაოდ დიდი პაუზის შემდეგ მე დიდი ხანი არ მქონია პირადი კონტაქტიც კახი კავსაძესთან. გუშინ მან მიულოცა ახალი წელი მთელ საზოგადოებას და ვიდრე ჩვენი ასე ვთქვათ კვარტეტი დაგემშვიდობებოდეთ, მინდა ვნახოთ ამ ვიდეოს სრული ვერსია საქმიანი დილის ეპილოგურ ნაწილში. მე მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი. ხო? შობა ახალი წელი მოდის. გილოცავთ ამ დღესასწაულს. მე მინდა ჩვენს ყველას გვიყვარდეს ერთმანეთი. პატივი ვცეთ ერთმანეთს. და ალბათ მაშინ ნამდვილად გვეშველება. თუ ჩვენ შევძლებთ პატივი ვცეთ ერთმანეთს და პლუს კიდე შევძლებთ ერთმანეთის სიყვარულს, აი მაშინ ნამდვილად გვეშველება. გაუმარჯოს საქართველოს, რომელიც ყოველთვის სიყვარულით და აი ესეთი ძალით ივრის წინ. იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ სიყვარული გააძლევინებს საქართველოს. აი ეს მოულის მას. ამით გადავივლის ყველაფერს. აი მაშინ იქნება ძლიერი. გაუმარჯოს ჩვენს საქართველოს, რომელიც სიყვარულით მოსიარულე იქნება. იმიტომ რომ ის ყოველთვის გამარჯვებული იქნება. გაუმარჯოს საქართველოს, მას ბევრი გამარჯვება სჭირდება. ჩვენ ვცდილობთ ბიზნეს მედიას და Forbes-ის გუნდი ამ გამარჯვებაში დავდოთ ჩვენი აგური. ამ აგურს ვდებთ წელიწადში 300 დღის განმავლობაში. მადლობა ყველა ჩვენს პარტნიორს არაჩვეულებრივი 2018 წლისთვის, რომ ჩვენ მოგვეხმარეთ ამ აგურის დადებაში. ეს გუნდი წარმოუდგენელია ერთმანეთის გარეშე.
მე განსაკუთრებით ამაყი ვარ, რომ ვარ ამ გუნდის რიგითი წევრი, შემოქმედი იმისა, რომ ეს არაჩვეულებრივი ადამიანები გაერთიანდნენ უმთავრესი იდეისთვის, ემსახურონ ქვეყნის ეკონომიკას და აშენონ ეს ქვეყანა, აშენონ სიყვარულით და თავდადებით, იმ იდეალებით, რომელიც არის. ყველას გილოცავ დამდეგ ახალ წელს. ეს ყველაფერი წარმოუდგენელია შესაბამისი სასმისების გარეშე და იმედია ყველანი მოახერხებთ და ძალიან ღირსეულად აღნიშნავთ ამას ყველაფერს. სულ რაღაც 3 დღეში. ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენ სამუშაოს, თუმცა საქმიანი დილა უკვე ეთერში შეხვდება 2019 წელს. მეგობრებო, მე მგონი ღირს უკვე. გავხსნათ ბაგირონი 1992. Εντάξει, მე ბედნიერ ახალ წელს და შობას უსურვებ ჩვენს მაყურებელს, შევხვდებით 2019-ში. შეხვედრა.